49 დღე და 1842 მშვიდობიანი მოსახლე გარდაცვლილი, მათ შორის 182-ზე მეტი ბავშვი, დაანგრეული ქალაქები, ულამაზესი ქალაქები, ცეცხლი, ფერფლი ნანგრევები, ასობით საავადმყოფო, საბავშვო ბაღი, სკოლები და სხვა მნიშვნელოვანი სოციალური ნაგებობები. არის გასწორებული მიწასთან. ტკივილი ადამიანების, რაც მთავარია, ადამიანების, ვინც დაკარგა, საყვარელი ადამიანები, ოჯახის წევრები, ვინც დაკარგა სახლი და ბევრმა დაკარგა საერთოდ ყველაფერი. 220 მილიარდი დოლარიდან 540 მილიარდ დოლარამდეა ამ მომენტისთვის შეფასებული ომის შემდგომი უკრაინის რეკონსტრუქციის საჭიროებების ფასი, ღირებულება. მსოფლიო ბანკის შეფასებით მოსალოდნელია 45%-იანი ვარდნა უკრაინის ეკონომიკის მთლიანი შიდა პროდუქტის 2022 წელს. და გადაჭარბებულია არ იქნება თუ ვიტყვი, რომ ჩვენი ფიქრები, ჩვენი გონება, ჩვენი გული ყოველ წუთას გძინავს თუ გვიძავს. დღეს მთელი ეს 59 დღე არის უკრაინასთან, მის ხალხთან, რომლის თავდადებამ, თავგანწირვამ, გმირობამ, ხედვამ გაგვაოცა ჩვენ საქართველოში და საერთოდ მთელი მსოფლიო. ჩვენ მეგობარ უკრაინას უსურვებთ გამარჯვებას, მშვიდობას და აყვავებას. და ეხლა, როდესაც მსოფლიოს ქვეყნები კოვიდიდან, პანდემიის შემდგომი, ასე ვთქვათ, აღმშენებლობის, პანდემიიდან გამოსვლის ტკივილების მოშუშებაზე იყვნენ ორიენტირებულები, ფაქტურად სრულიად შეიცვალა აქცენტები არა მარტო რეგიონში, არამედ მთელ მსოფლიოში. და მსოფლიოში წარიმართა უპრეცედენტო მოვლენები. გამოჩნდა თუ რამდენად დაუცველია დემოკრატია, რომ მას დეზინფორმაცია და იარაღი ემუქრება და დაცვა ჭირდება, ამ შემთხვევაში სისხლის ფასად. დასავლეთი ცივილიზებული სამყარო, დემოკრატიული სამყარო სრულიად გაერთიანდა უკრაინის მხარდასაჭერად. ეს გამოიხატა უპრეცედენტო სანქციებში რუსეთის წინააღმდეგ. ეს გამოიხატა იმაში, რომ ასეულობით საშუალო მსხვილმა კომპანიამ, საერთაშორისო კორპორაციებმა დატოვეს რუსეთის ბაზარი. ძვრები ხდება კაპიტალის ბაზრებზე, ვაჭრობის და ტრანზიტის შეცვლილი კონფიგურაცია მივიღეთ თუ ვიღებთ ნელ-ნელა. ქვეყნებმა გადაწყვიტეს უარი თქვან რუსეთის ენერგომატარებლებზე და სერიოზულად დაფიქრდნენ ენერგეტიკულ უსაფრთხოებაზე. ალბათ პირველად ბევრჯერ იყო ამაზე საუბარი, მაგრამ რეალურად ახლა უკვე action, ასე ვთქვათ, ქმედებებზე გადასვლა ამ მიმართულებით პირველად ხდება. გლობალურ ბაზარზე სურსათის ფასებმა მაქსიმალურ ისტორიულ ნიშნულს მიაღწია. უპრეცედენტო მიგრაცია ხდება ევროპაში, მეორე მსოფლიო ომის მერე ამგვარი მიგრაცია და ჰუმანიტარული კატასტროფა ალბათ ნამდვილად არ ყოფილა. 4.6 მილიონი უკრაინელი მიგრანტი ლტოლვილი არის საზღვრებს გარეთ, ძირითადად ევროპაში, ხოლო 7 მილიონზე მეტი არის თვით უკრაინაში იძულებით გადაადგილებული პირი, გრანდიოზული ციფრია დამეთანხმებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მიგრაცია რუსეთიდან და ასევე ბელორუსიიდან, მე ვიტყოდი. და ამ დროს ამ რეალობაში ჩვენ ICT-ის პროექტმა ინსტიტუტმა გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწვიეთ ყველა თქვენ, დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის, ყველა მონაწილეს, განსაკუთრებით მათ, ვინც დღეს სპიკერები იქნებით და თქვენს მოსაზრებებს გაგვიზიარებთ, მაგრამ ასევე ყველა დაინტერესებულ ადამიანს, როგორც აქ ამ დარბაზში, ასევე Facebook-ზე. და აი დღეს სახელმწიფო სექტორის, საჯარო სექტორის, კერძო სექტორის, ბიზნეს ასოციაციების, აკადემიის, აკადემიური სექტორის
ეკონომიკური და სხვა think tank-ების საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები მოგიწვიეთ აქ რომ ერთად ვისაუბროთ იმაზე თუ რა რისკების რა ახალი გამოწვევების და რა შესაძლებლობების წინაშე დგას საქართველოს ეკონომიკა. ეხლა სიტყვას გადავცემ ბატონ ერიკ ილეს, რომელიც არის შვედეთის ელჩის მოადგილე საქართველოში. შვედეთის მთავრობა და სიდა არის ICT-ის კვლევით ინსტიტუტის ძირითადი მხარდამჭერი ინსტიტუციური პარტნიორი. გთხოვთ ბატონო ერიკ. Good morning, everyone. And thanks a lot to Tamara and the ICT Policy Institute for organizing this important event. We are certainly living again in a dark and very disturbing times, and our thoughts go out to the suffering of the people of Ukraine due to the war imposed by Russia. Again, I think this happens, and it was mentioned by Tamar, this happened when we were just about to see the light at the end of the tunnel of a previous crisis, the global pandemic crisis. And all of these crises, they show how interconnected we are and how interdependent we are. And we are now coming to try to understand the broader economic and socio-economic implications of this current crisis. I think as we are again in a new reality, it's really important to see what's happening here today, that we are maintaining a dialogue, bringing together actors, and happy to see so many here from civil society, academic think tanks, international partners, to understand the policy implications and the possible responses, interventions that this current crisis will cause. I think it's also important that we come together and that we come together with our Ukrainian partners. We know that this war is also an attack on a rules-based international world order, on multilateralism, and ultimately an attack on truth and evidence. So I would just like to welcome and thank especially our participants from Ukraine, and also again highlight the important role that is played by ICT as an independent economic think tank and also convener for evidence-based policymaking. I think we have seen that ICT has and continue to play an important role making contributions to emerging policy priorities. It has happened in the period of the pandemic and will continue to do so, and we were happy to be your partner. So I'm happy now to see and listen to the panels and the presentations, and so glad again to see so many competent partners in the room. And representing Sweden, we are very happy and eager to continue to support this process. So thank you so very much and have a nice day. Thank you, Eric. ეხლა სანამ ჩვენი კოლეგები ჩართავენ ჩვენს guest speakers კიევიდან, მე ვხედავ ის უკვე ყავს ხაზზე. მინდა მოგახსენოთ, რომ ICT-ის პარტნიორია კიევის ეკონომიკის სკოლა და ტიმოფეი მილოვანოვი არის კიევის ეკონომიკის სკოლის დირექტორი, ჩვენი პარტნიორი სკოლის. ის არის პრეზიდენტ ზელენსკის ადმინისტრაციის მრჩეველი, უკრაინის ყოფილი ეკონომიკის მინისტრი და ამჟამად ასევე პიტსბურგის უნივერსიტეტის პროფესორი.
Good morning, Timofey. We just started about 10 minutes ago, and obviously our thoughts are with Ukraine, and we stand with Ukraine. I just introduced yourself as our partner and your role in Ukraine. I just wanted to add that from the day one, Timofey has been extremely engaged on the front line of mobilizing donations, of conducting information campaign in support of Ukraine in these very difficult times during Russian aggression and war in Ukraine. Timofey, I am particularly impressed how during this destruction and military processes, the war, you as Ukrainians are mobilizing resources to also focus on development from these very early stages, assess the reconstruction needs. And I was quoting assessed numbers, billions of dollars for reconstruction of Ukraine minutes ago. And that how you personally have led one of the top donation campaigns, how you led the blueprint for reconstruction of Ukraine that is already published and made publicly available, how Kiev School of Economics is leading new initiative of Global University of Ukraine, part of which we also became by signing the memorandum that I said. So floor is yours, Timofey. Thank you. Thank you very much. It's my pleasure to speak to you today. Thank you for mentioning all of these initiatives. Indeed, we have been from the very days of, from the very beginning of the war, engaged in the effort which typically we hope an educational institution wouldn't have to be engaged in raising money to supply medicine, medical supplies, and medical kits to the front lines and to the cities affected by shelling. And so we thank many people in your country for supporting this cause and donating, because as little as $100 can save a life. We're also very grateful to you for showing solidarity and supporting Ukraine by signing the memorandum with the Ukrainian Global University and making it possible for Ukrainian students to continue education and supporting them intellectually and financially. The Kiev School of Economics has been engaged in the analytics for the government and for Ukraine and for the world from, I'm supposed to say here essentially from the day one. It's not quite true. So I'll just take 30 seconds to tell a little bit, to add a detail to this, to make it a little bit less formal. So, on February 24th, I personally, I can only speak in the war. In the war, you learn, as you know, sometimes some of you know better than me. You know what you know from personal experience, from what you see. You can't really rely that, even 100 meters away from you, situation is the same. So your world shrinks in terms of your perception. You know what's around you, but you don't know anything. Maybe, next building is being destroyed. And on February 24th in the morning, we were bombarded at 5:15. So I woke up at 5:15 a.m. and I got a phone call from our operation director of the Kiev School of Economics, and they said, guys, we had security protocols. We were preparing from this contingency. We hoped it wouldn't realize, but we were preparing. So our operation director called me and said, we have to call a board meeting immediately because we're being bombed. So it wasn't clear if we were being bombed because everyone is confused on the first day. You look up the news, there's nothing in the news. You go on the social networks, all kinds of conflicting reports are there. So you don't know if it's just a building collapsed or it's really a war started. So we had a call, we executed security protocols. During the call, some people said that they saw missiles landing. That's how we knew that the war is there. And so our protocols were get to safety first. And so for the first 2 days, we were trying to evacuate from Kyiv, or different people were trying to get to different Plan B locations. So we were not operational, but we became operational on Saturday. I think February 24th was Thursday. So Thursday and Friday, we were moving. And on Saturday morning, I already called and wrote to a number of members of the government, the prime minister,
the deputy head of the administration, the head of the administration of the president, and said that, guys, we are working, we are ready to do things. And so we were given two assignments from the government. The first assignment was to start thinking about the construction right away. And so this is amazing. That means already on Saturday, the government had the strategic capacity. So some people were already thinking about what's going to happen next week, what's going to happen in a month, what's going to happen in a year or in 5 years. While, of course, the government was really handling the war full time. And then I think a day later, the prime minister wrote to me and said, we also want you to get engaged on sanctions, to design and monitor sanctions. Now all of our researchers work in different groups, monitoring different sanctions and whether they are working or not, whether they have been circumvented. So for the first 2 or 3 weeks, the emphasis was mostly on sanctions and continue to be on sanctions. But over the last, maybe 2 or 3 weeks ago, there was a renewed interest everywhere on the reconstruction. We also started a project on assessment of damages of the infrastructure. That's quite an undertaking where we document using video and photo evidence and estimate the recovery costs for the infrastructure that has been destroyed, from roads and bridges to schools and hospitals and even buildings. And but multiple groups started engaging us in Ukraine. In addition to the government, multiple think tanks, IFIs, international think tanks outside of Ukraine started asking us to be parts of groups which are thinking about reconstruction. So this blueprint, which has been published by SEPR in Vox EU, was led by Yuri Goridinchenko, and it was an initiative really by SEPR themselves. They procured it. They commissioned a group of people, and I was very happy to be a part of it. And the blueprint establishes some principles about how reconstruction can and should be done. And this has been noted both by the government of Ukraine through our groups, but also individually. People have read the blueprint and also by the EU. For example, I talked to the EU Commission about how widely these principles are shared in Ukraine. So what are those principles? I think one principle is that the reconstruction should go in 3 phases. One phase is reconstruction should start now. For example, there are at least 3 regions which have been liberated: Kyiv, Sumy, and Chernihiv, and they need reconstruction now. Then there is the immediate post-war, maybe half a year period, where people will need shelter, food, medicine, hospitals, roads. And then there is a longer period, 3 to 5 years, where we will be thinking about changing the country and rebuilding the country and developing the country. And at that point, there will also be need for structural reforms and so on and so forth. One of the main discussions or issues was about the design of how the reconstruction should happen. Not so much about the amount of money, but really about the governance. I know a number of IFIs have been trying to be leaders in this process. The IMF, is not particularly suited for that, but let's say the World Bank or the European Bank for Reconstruction and Development. There is also an idea that it should be fully Ukraine-driven by the government of Ukraine. There are some other ideas should be through the EU mechanisms. We have been proposing to have an independent standalone agency joined between the Ukrainian government, between Ukraine and the rest of the world. And this agency would have committed funding from countries, and this committed funding should be in terms of grants, not loans, or at least a substantive part of this should be in terms of grants. And the governance should be joined by the Ukrainian leadership and by the international community, specifically by the representatives of the countries that have been helping Ukraine. There's really an important debate because the existing frameworks, let's say the World Bank or the EBRD, they're not ideally suited for this
setting. Why? Because Russia is still a shareholder and has procedural rights and can block a lot of processes. So if any of these IFIs gets engaged, they should ensure that the Russian representatives cannot harass the process of reconstruction. I'm putting aside the moral and ethical considerations here, and probably the Ukrainian side will be opposed to that. Then the second part of the debate was whether it should be loans or grants, and the amount of reconstruction help that is needed is at this point probably in $500 billion. For Ukraine, that would be 2, 3, maybe 4 by the end of the war, if not more, GDPs, annual GDP. So it's probably not feasible to pick it up as a loan. So we really will need grants. And the last part, the important block of discussion was what it should be focused on. And, there are more details in the report, but basically on both structural reforms and on specific investments in critical infrastructure, supporting small and medium business, and focusing on certain industries, not on industries in terms of choice of an industry, but helping each industry to recover and develop. And then there is a question of conditionality, how the reforms and the support should be tied together, especially what will we do about the governance, decentralization, judicial reform, the reforms which have been on the way. And there's an important discussion that the design of conditionality should be done in such a way that it can be subject to capture by political polarization, political infighting, or informational ops, either inside or outside of Ukraine. And previously Russia has been very, very good at capturing conditionality programs in Ukraine and elsewhere by creating certain narratives. So we list a number of specific objective measures that can be put into the conditionality to make it resistant or kind of capture proof. Roughly, so these are the ideas, the principles. There are 7 principles, but the 3 most important from them are that it should be an independent agency, it should be grants, and it should be a very, very carefully designed structure of the actions that need to be taken. They should be conditional on success, and they should be capture and political polarization proof. Thank you. Thank you, Timofey. Have a safe day, and we wish Ukraine victory and prosperity, and we stand with Ukraine. We have about 150 or more, I would say, probably now 170 participants here in the whole face-to-face, and over 200 participants online. We do have information about possibility to donate, and there are various mechanisms for donation here in Georgia. Many of us employ these different mechanisms, but information on Kiev School of Economics donation drive is here, located to all participants, and we hope to contribute. Thank you very much for your time. Thank you. Thank you very much. Thank you. ეხლა ვთხოვ იაროსლავა ბაბიჩს, რომელიც ICET-ის კვლევით ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტია, საქართველოს რეზიდენტი და უკრაინის მოქალაქე, უკვე 10 წელია საქართველოშია, ICET-შია ჩვენთან ერთად, და ის გააკეთებს ჩვენს ძირითად პრეზენტაციას ICET-ის მხრიდან ამ ომის გავლენებზე საქართველოს ეკონომიკაზე. Yes, please. Thank you very much, Tamar. Thank you, everyone. So my job today is to give a brief context to today's discussion, really, highlight some of the changes that have been forecasted in the region, and also highlight some of the vulnerabilities and strengths
of Georgia going into this year. So next slide. So here on this slide, what you can see is on the left-hand side, the real growth rates, GDP growth rates for Georgia in the last 3 years, just before the pandemic year, and the year of recovery. And on the right-hand side, you see the changing forecasts of Georgia and of the regional partners. This was taken from the EBRD, a March publication. And really, you know, since a month has passed, it's probably that this data is old because the situation is changing very much. But you can see how deeply affected the region is. Obviously, Ukraine is the one that is projected to suffer the most in the war situation. Also, certainly Russia, because of the sanctions. But you can see that the rest of the region is also forecasted to grow at a much slower pace. So, for example, for Georgia, the initial forecasts were around 5.5% GDP growth in 2022. Now the forecast stands around 2% by EBRD, but this again is subject to change. And in the region, only Azerbaijan is projected to grow a bit faster than the previous forecast. So the situation in the region is deteriorating in terms of growth, slowing down, and this will of course affect Georgia. On the next slide, well, let me first share with you the way we see some of the strengths that Georgia has going into this crisis, regional conflict and war. And three key strengths I wanted to mention is the banking system, strong, sound, well capitalized. At the beginning of the year, received very good assessments from IMF. So banking system is certainly one of the key strengths. Next, of course, is foreign exchange reserves, which have been very adequate going into the beginning of the year. And this again is the policy of the national bank, thanks to the policy of the national bank that kept this international reserve strong. And third is the doing business situation, which Georgia definitely still enjoys high scores. One of the easiest countries to open the business, which can be, well, used for bad and for good sometimes. But definitely it's foreigners who have been coming here, including Russians who are leaving Russia, were amazed how easy it is to open business in Georgia. Now about vulnerabilities. So definitely you see on this graph the inflation rates, a high inflation rate already from the beginning of the year, and this is definitely due to the international situation on the international markets, the supply chain bottlenecks that were developed due to COVID-19. The inflation situation is easing a little bit, it seems, but still well above the target. And just to dissect this a little bit, you can see where the main weaknesses are, which sectors are the main contributors to inflation. It's definitely food,
It's housing, water, electricity bills, and transport. So food and fuel are the drivers of inflation rates in Georgia. And once again, this is something to pay attention to, because this translates to the vulnerability of the most unprotected population. Now, this is ISET-PI Consumer Confidence Index and Business Confidence Index. They are the most updated that we have now, and the Consumer Confidence Index partially reflects the February events. So you can see how big the dip is in February. It's certainly close to some of the lowest points during the pandemic. And as far as the business confidence, the quarter 1 still doesn't take into account the February, well, because it's taken in the middle of the quarter. But the tendency is down, and once the next business confidence forecast, we would expect lower numbers. Some key vulnerabilities for Georgia. Once again, the external sector dependencies. How much are we dependent on the perpetrator of this war, on Russia? Basically, definitely, this is unfortunate for Georgia that we are still dependent so much, but these dependencies have been declining in the recent years, and I will show you some evidence for that. But you can see, for example, here, share of Russia in the EU in total exports of Georgia. You can see that definitely Georgia depended more on Russia in 1995. Since then, of course, the combination of sanctions and war in Georgia have resulted in lower export shares, but since the time, so we can see 2012, 13, 14, the share is growing along with the share of EU. But again, COVID brought a different reality. The EU share has been sliding, while the share of Russia was growing. And this is once again not surprising because of the restrictions, lockdowns, and just the fact that it was easier logistically and cheaper to move goods to Russia. Now, this is remittances share. You can see how how far Georgia has traveled in terms of reducing its dependency on Russia in terms of remittances. 2012, we had nearly 60% coming from Russia. And while Russia still remains one of the top single country source, it's definitely not the main. If we consider EU versus Russia, EU is a much larger share, EU countries together. So this graph shows you a little bit of a big picture in terms of export dependencies, imports, FDI, remittances, and tourism. So the dependency on Russia is not catastrophic, definitely, but there are some areas, some products where Georgia still remains quite dependent. One of the first to point out is dependency on wine exports. After years of sanctions on the part of Russia, this market still remains important for Georgia. 57% of wine and fresh grapes went to Russia in 2019. Also high share of mineral water, ferroalloys, and so on. We're also dependent on Ukraine as our export market, especially in fertilizers, mineral water, spirits, and so on. As far as imports, you can see here one of the key vulnerabilities of Georgia is dependency on Russia as a source of import of
cereals, edible oil, flour. And as far as energy, well, it's not as bad as one would expect, only 20%, but still quite sizable. So the last slide I wanted to share with you is just the some key products, once again, energy and agriculture, where Georgia is vulnerable. So wheat, the prices from Q1 2022 compared to the previous year have risen 57% on the world market. And in the context of Georgia, this matters quite a lot, because approximately from 50 to 60% of daily calories would come from flour, would come from wheat. And that means that rise in the price of wheat, rise in the price of flour will impact the most vulnerable population. Now, energy prices, this is World Bank Energy Price Index for low and middle income countries, 80% increase of the index in Q1 2022. Once again, dependency on Russia here is moderate, but the impact on vulnerable groups will be high. Oil, cooking oil, once again, dependency on the Russian market, as we saw from the previous slides, is high, but the price increase hasn't been as dramatic as in other areas. So we are saying potential impact on vulnerable groups, high to moderate. So to conclude, I want to just say that there is work to be done here in Georgia to protect our people, to protect Georgians, especially those who have very little. And we realize that pandemic has already pushed the boundaries and tested the strength of this country. But the new challenge is now here. And once again, the country has to stand up to it. And last but not least, I want to just say that I'm very grateful to ICET and to international partners, and in particular to the people of Georgia, for the amount of compassion and of real work that has been going on to help Ukraine. Just recently, Ukrposhta, Ukrainian Postal Service, named Georgia as one of the top countries to send humanitarian aid. Poor Georgia, one of the top countries. And this just makes me so grateful, and thank you very much. დიდი მადლობა იაროსლავა პრეზენტაციისთვის და თქვენი სიტყვებისთვის. მე გახლავართ გიორგი პაპავა, ICET-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი და მოდერაციას გავუწევ პირველ პანელს. ჩემი მხრიდანაც მინდა მადლობა გითხრათ დღევანდელ ღონისძიებაზე დასწრებისთვის და მონაწილეობისთვის. ეხლა წარგიდგენთ პირველი პანელის მონაწილეებს. პირველ რიგში მინდა ვთხოვო ბატონ კობა გვენეტაძეს, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. Sebastian Molineusi, მსოფლიო ბანკის რეგიონული დირექტორი კავკასიაში. ბატონი არჩილ გაჩიჩილაძე, საქართველოს ბანკის აღმასრულებელი დირექტორი და ბატონი ალექსიშვილი, პოლიტიკის და მართვის საკონსულტაციო ჯგუფის თავმჯდომარე და აღმასრულებელი დირექტორი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ მონაწილეობას იღებთ დღევანდელ შეხვედრაში. პირველი პანელის თემა გახლავთ მაკროეკონომიკური სტაბილურობა, რისკები და პოლიტიკის პასუხები. პირველ რიგში მინდა პირველი კითხვით მივმართო ბატონ კობას.
იმ მაკროეკონომიკურ და ფინანსური სტაბილურობით არსებული რისკები, რომელიც ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს უკავშირდება, ალბათ განსაკუთრებით მძიმეა იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს ეკონომიკური მნიშვნელობით არანაკლები შოკი მიიღო 2019 წლის შემდეგ. და სწორედ ამ რაღაც საერთო სურათში მინდა აგვიხსენოთ ის ძირითადი გამოწვევები, რასაც ხედავთ საქართველოში ეკონომიკური სტაბილურობის მიმართულებით და გვითხრათ ეროვნული ბანკის მიერ გატარებული ღონისძიებები ამ გამოწვევების საპასუხოდ. მოგესალმებით, მადლობა მინდა აი ესეც მოუხადო დღევანდელი ღონისძიების ორგანიზებისათვის. ყოველთვის ვიყენებ ამ შესაძლებლობას, რომ გამოთქვა სოლიდარობა უკრაინის და უკრაინელი ხალხის მიმართ და დარწმუნებული ვარ, რომ უკრაინა და უკრაინელი ხალხი ამ ბრძოლაში აუცილებლად გაიმარჯვებს. გიორგი აბსოლუტურად სწორედ აღნიშნე, რომ მილევადი პანდემიის ფონზე სამწუხაროდ ისევ ახალი შოკი გამოჩნდა, როგორც საქართველოს ეკონომიკისათვის, ასევე ზოგადად რეგიონისათვის. ეს მნიშვნელოვანი აღენიშნოს, რადგანაც გლობალურ ეკონომიკაში ერთი რომელიმე ქვეყანა რაოდენ კარგადაც არ უნდა იყოს, კარგადაც არ უნდა ფუნქციონირებდეს ეკონომიკა, ვერ იქნება ვერც შემთხვევაში გამარჯვებული, რადგანაც ის არის მონაწილე იმ პროცესებისა, რაც რეგიონში მიმდინარეობს, რაც გლობალურად მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საკმაოდ ბევრი გამოწვევები შექმნა რუსეთის შეჭრამ უკრაინაში. რომ შევხედოთ, რომელ მაჩვენებლებზე ვხედავთ და საიდან ვხედავთ ძირითად რისკებს ამ შემთხვევაში, პირველ რიგში ეს არის ეკონომიკური ზრდა. მოგეხსენებათ, რომ 2021 წელს ეკონომიკამ საკმაოდ კარგი ზრდა აჩვენა, ანუ დაბრუნება დადებით ტრაექტორიაში საკმაოდ კარგი იყო, 10%-ზე მეტი, რა თქმა უნდა, იყო საბაზისო ეფექტი ეგრეთ წოდებული, თუმცა აი მიუხედავად ამისა 2019 წელთან შედარებითაც საკმაოდ დიდი იყო ზრდა და როგორც აი იაროსლავას პრეზენტაციაში იყო ახლა ნაჩვენები, მაშინ როდესაც ეროვნული ბანკის შეფასებით ზრდა 5%-ს მოვალოდით, წელს დაახლოებით 3-დან 4%-ამდე ველით ზრდას, თუმცა აქაც საკმაოდ ბევრი კითხვის ნიშანია, რადგანაც უნდა ვნახოთ როგორ იქნება განვითარებები ამ სამწუხარო ომთან დაკავშირებით. მეორე საკმაოდ დიდი გამოწვევა, რომელიც არის, ეს არის ინფლაცია. პანდემიის პერიოდში საქართველოს როგორც ტურიზმზე დამოკიდებული ქვეყანა საკმაოდ ძალიან დიდი შემოსავალი დაკარგა დაახლოებით 3 მილიარდი, რაც უცხოური ვალუტის შემოსავლების მხრიდანაც საკმაოდ დიდი დარტყმა იყო და როდესაც ამას და რის გამოც გაუფასურდა ეროვნული ვალუტა და როდესაც ამას დაემატა უკვე მიწოდების ფაქტორები, ამა რა თქმა უნდა შექმნა დაწოლა და მაშინ როდესაც სიტუაცია უმჯობესდებოდა, როდესაც თქვენ თავად ნახეთ, რომ გაცვლითი კურსიც მყარდებოდა, ინფლაციაც უკვე ქვემოთ მოდიოდა, უკვე ახალი შოკი წამოგვეწია სამწუხაროდ და ბოლო დღეებში FAO-ს სურსათის ინდექსმა ახალი რეკორდი მოხსნა, რაც სამწუხაროა. დღეს იყო ინფორმაცია, რომ დიდ ბრიტანეთში ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი ინფლაცია დაფიქსირდა, გუშინ ამერიკის შეერთებულ შტატებში ასევე 8.5% წლიური ინფლაცია დაფიქსირდა და მესამე სექტორი, პროცენტ ფაქტორი, რომელზეც მინდა ვისაუბროთ, თუმცა ამ შემთხვევაში უფრო პოზიტიურად ვარ გაწყობილი და ამის ყველა საფუძველი არსებობს. ეს არის საბანკო სექტორი, საფინანსო სექტორი, რომელმაც იმ რეფორმების მეშვეობით, რომელიც ეროვნულმა ბანკმა განახორციელა პანდემიამდე, რომელიც იყო, რაც იყო დედოლარიზაცია, რაც იყო კაპიტალის ბუფერები, კაპიტალის ხარისხის გაუმჯობესება, პასუხისმგებლიანი დაფინანსება, საკმაოდ კარგად გაუძლო. მიუხედავად იმისა, რომ აი ეხლა აი ისევ ახალ შუქზე ვსაუბრობთ, ბუფერები ბანკებს და საფინანსო სექტორს აღდგენილი აქვთ, ეს პროცესი მიმდინარეობდა, მაგრამ ბევრ შემთხვევაში უკვე აღდგენილი აქვთ, ასე რომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებით გაართმევს ეს სექტორი თავს და ისევ ლოკომოტივად დარჩება ეკონომიკის დის. რომ შევაჯამო გიორგი,
ეს გავლენა ძირითადად აი თქვა მაკროეკონომიკურადაც რო ვისაუბროთ, ანუ ყველაზე დიდი გამოწვევა ამ შემთხვევაში იქნება ზრდა, იქნება ინფლაცია, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. ფიქრობთ ამ ეტაპზე იმდენად არ გაუარესდება, როგორც ეს პანდემიის შემდეგ, პანდემიის დროს მოხდა, ხო, მოგეხსენებათ პანდემიის წინ ისტორიულად დაბალ დონეზე იყო 5.1%-ზე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით მიმდინარე ანგარიშის ბალანსი, რაც აქილევსის ქუსლი იყო ყოველთვის საქართველოს ეკონომიკის საბჭოთა კავშირის დაშლის მერე. ფიქრობ, რომ ძალიან არ გაუარესდება და აი აუცილებელი იქნება მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნება და ფიქრობ, რომ ამის ყველა წინაპირობა საქართველოში გვაქვს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო კობა. შემდეგი კითხვით მინდა ბატონ სებასტიანთან გადავიდე. პირველ რიგში მადლობა უთხრა მას სოფლიო ბანკის ხარდაჭერისთვის წლების განმავლობაში და ჩემი კითხვა იქნება არსებულ სიტუაცია რა გავლენას ახდენს სოფლიო ბანკის ხარდაჭერის სტრატეგიაზე, რომელსაც ის საქართველოსთან ურთიერთობისას iqenebs. Thank you so much for the question. To begin with, I would like to start off perhaps where Yaroslava ended, which is also a bit of an emotional sort of a plea. I think we're here to talk about the economic impacts on Georgia, and clearly we see that those are pretty elevated. But at the end of the day, it's really the human suffering that is just immeasurable. And I'm sure everyone here in this room has been watching just the terrible, terrible pictures that have been coming from Ukraine, and certainly my heart, and I know all of us really are standing with Ukraine right now. At the World Bank, we're actually incredibly proud that we're supporting the Ukraine. We came up with a emergency $350 million support package right at the onset of the war. We processed this within days. Usually it takes us months to do this. And we managed to secure co-financing for another 300 million. We are now in the process of putting together a package over $1 billion that is going to help ensure that the government can continue to pay the wages for civil servants, to provide the necessary sort of support and services to the people of Ukraine, and to secure pensions as well in addition to a number of other elements. And as many of you know, the World Bank stands for International Bank for Reconstruction and Development, and certainly we will be bringing that to Ukraine as well once the war is hopefully over and we can support the government of Ukraine in its reconstruction efforts. The total package that we envision is around $2 billion. So again, we are very proud to be supporting the government. And just perhaps a little anecdote, as we were negotiating the initial support package, my team was telling me that they literally were in daily contact with the Ministry of Finance, and even though bombs were going off and the sirens were there, the colleagues at the Ministry of Finance that were processing this were there every single day. And my team basically said, look, we cannot sleep because they are not sleeping. As long as they are not sleeping and processing this, we will do everything that we can. So it's really heartening, and again, a moment of pride for us to be able to support Ukraine. Now, in terms of what this means for the region and for Georgia in particular, and some of the responses perhaps. Number one, I think it's important to recognize that this comes at the heel of several events. Number one, remember before COVID, we had Brexit. We had trade wars or tensions between China and the US. So we already had dark clouds that were forming on the horizon. We then had the COVID pandemic, which really hit the South Caucasus and Georgia in particular compared to the Europe and Central Asia average as well. So it had a major impact on the economies here in the region. We then had a very strong recovery, as we all know, but at the same time, we had inflations, we had rising interest rates, and certainly this had an impact. And now with the war in Ukraine, we clearly see a major impact on the region. In fact, our ECA regional update predicts, we had initially looked at a growth rate of about 3% for the entire region. We now see that falling by about 4.1%. So a shrinking of 4.1% across the ECA region. For Ukraine, that's 45% negative growth. 45%. For Russia, it's going to be 11%.
And every single, so out of the 23 countries in the Europe and Central Asia region, we estimate that 6 will have shrinking GDPs, and we have revised the GDP forecast for 17 of the other economies downwards as well. What does this mean for Georgia? For Georgia, we have similar projections as Isa did, not quite the same. We had initially projected 5.5% growth, and we now see that coming down to about 2.5% currently. The main channels are known to many of you. Certainly, actually, before I go into the channels, one other thing. We also looked at the current account deficit. That is certainly going to widen to about above 10% of GDP instead of the 8.9% that we had predicted. And certainly inflation, we were going to see at an elevated rate. We see that coming in at about 11% this year, as opposed to 8.9% pre-war as well. So again, we see major economic impacts across the board. In terms of the main channels and how this is manifesting itself, we see a number of direct channels and indirect channels. On the direct channel side, number one, we see trade. And Yaroslava, you mentioned this very nicely. Our figures are a little bit different, but more or less show a very similar trend line. So when it comes to number one, trade links, Russia, and you forgive me if I look at some of my notes here, Russia right now is, Georgia's goods exports to Russia stands at about $0.6 billion, and that's 14.4% of total exports, which amounts to about 3.2% of GDP. And on the import side, that is a little bit less, but nonetheless, we see some key supplies of major produce, wheats and cereals, as you were mentioning earlier. And that will have an impact. We do understand that in Georgia, you do have good, strong reserves here in terms of wheat. You've also had some, good early negotiations with some of the major wheat exporters, Kazakhstan, Romania, and then the US. So we hope that that will offset some of the risks in that respect. Russia, as we know, is also the number one largest source of remittances for Georgia as well. Indeed, the dependence of remittances has come down substantially over the past decades, and now stands at about 2.4% of GDP, or about 324 million. So Georgia has weaned itself off, but nonetheless, it does pose an important risk for the poor here in Georgia in particular, whose sole source of important income is from remittances from abroad. So that will certainly have an impact on the poor. And then finally, on tourism, we know that Russians constitute the sort of leading number of tourists coming into Georgia as well. Right now, the data is a bit mixed. So we saw a sharp contraction in January and February, but those have since stabilized. And we see that flight capacity, or seat capacity, I should say, on scheduled flights to Georgia has actually recovering as of the second half of March, and has stabilized more recently as well. But with that said, so we do see a bit of an upside here. That's certainly to do with many of the Russians, some Ukrainians, Belarusians that are coming into the country, as we all know. But nonetheless, it's important to recognize that in terms of ticket sort of receipts, that they remain 37% below pre-COVID average. So still far below what we saw in March of 2019. In terms of indirect impacts, again, higher commodity prices is certainly one, food and fuel. We also see the disruption of supply chains and logistics that are going to have an impact here on Georgia as well. And of course, the already elevated inflation rate. So Governor had just mentioned that this is impacting the entire world. In the US, it's at 8.5%, the worst in 30, 40 years. The UK is elevated, I think it was 7.5%. And certainly in Georgia as well, as I said earlier at the beginning, we foresee that coming in at 11.8% year on year, and certainly as of March 22, that is the data that we have right now. Now, in terms of some of the risks and opportunities of what Georgia can do, and then I promise to stop and to pass the floor on to my colleagues.
Number one, I think it's important to recognize that the buffers remain reasonable. Macro financial framework remains credible here, and certainly the banking sector, as was mentioned as well, is coming in relatively strong shape. So that gives us hope, and I think is a testimony to the very prudent policies that were put in place by the NBG and by government in previous years as well, and that has enabled Georgia to withstand both the COVID crisis and I believe now also this current crisis as well. It's important that we maintain the sort of macroeconomic stability, inflation targeting monetary policies is important. Important to expand some of the social safety nets as well, making sure that targeted social assistance really does reach those in the poorest quintile of the population to ensure that they receive the support. Even if the number of refugees coming into Georgia is low compared to Poland and Romania and other countries or Moldova, it is important to also provide support to them as well. And then finally, on the diversification side, it's important that we help firms whose number one export market has been Russia to start diversifying away and finding new export markets as well. And then finally, in the more medium and long term, very prudently and cautiously, it's important for Georgia to look at some of the energy markets as well and opportunities. Europe is going to be looking for new clean fuels. And I think this poses an important opportunity for Georgia. Again, it needs to be done very carefully. We know hydro in particular is a very contested and somewhat delicate proposition, but nonetheless an important opportunity, in particular if it's combined with hydrogen as well. And then finally, the middle corridor, I think also presents a good middle sort of medium to long-term opportunity. We already see trade being diverted from Kazakhstan away from the northern corridor through Russia, through the middle corridor, Azerbaijan and Georgia onto Europe. And so we anticipate that this flow of trade will continue, and hence, important investments, both in infrastructure, but very importantly as well in trade facilitation logistics will be important. Thank you so much. Thank you. შემდეგი კითხვით ბატონ არჩილთან მინდა გადავიდე და თუ შეიძლება რომ ვისაუბროთ დღეს არაერთხელ გაისვა ხაზი საბანკო სექტორის სიძლიერეს და მის მნიშვნელობას მაკროეკონომიკური სტაბილურობის კონტექსტში და ამ კუთხით დღეს რა გამოწვევებს ხედავთ და როგორ უმკლავდება საბანკო სექტორი არსებულ სიტუაციაში. მადლობა დიდი. მეც მინდა დავიწყო ასე ვთქვათ იმ ადამიანური ემოციური მხარით, იმიტომ რომ დღეს ვარ შეკრებილები ეკონომიკურ ნაწილზე სასაუბროთ, მაგრამ ასე ვთქვათ ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია ის რაც ხდება უკრაინაში ყველასთვის და განსაკუთრებით ჩვენთვის, ვინაიდან 2008 წელი არც დიდი ხნის წინ იყო და ძალიან კაფიოდ გვახსოვს ის უბედურება და ეთნიკური წმენდა, რომელიც ჩატარდა ამ რაიონებში და ასე ვთქვათ ეს სოფლიომ ახლა კარგად კიდევ ერთხელ დაინახა რა ტკივილი განვიცადეთ ჩვენც და ჩვენი ასე ვთქვათ ანალოგიურად გვტკივა ის რასაც ვხედავთ უკრაინაში ჩვენი ძმები როგორც იტანჯებიან. საქართველოს ბანკი ამ კუთხით ასე ვთქვათ პირველივე დღეებიდან ძალიან აქტიური ვიყავით მხარდაჭერაში. ჩვენი მხარდაჭერა გამოიხატებოდა ჰუმანიტარული დახმარების მობილიზება და გაგზავნაში. საკმაოდ დიდი თანხებით ჩვენ თვითონ გავიღეთ და ასევე პარტნიორებთან ერთად თავი მოუყარეთ 1.8 მილიონ ლარს, რომელიც გადავრიცხეთ ჰუმანიტარული დახმარებისთვის. სხვა ჩვენს საელჩომაც ოფიციალური მადლობებით და შემდეგ გამოხატა იმ მხარდაჭერისთვის არა მარტო თანხობრივი, არამედ ემოციური კუთხით. ახლა რაც შეეხება ეკონომიკურ მხარეს, საკმაოდ ბევრი ინფორმაცია იყო მოყვანილი იმასთან მიმართებაში თუ რა ტიპის გავლენა შეიძლება ქონდეს განსაკუთრებით რუსეთის ეკონომიკის შემცირებას და შემდეგ ასე ვთქვათ უკრაინის საქართველოს. ერთი რაღაცა რაც მინდა რომ ხაზი გაუსვა და მე მგონი ითქვა არის რომ გზავნილები მნიშვნელოვნად არის დაკრებული და მიუხედავად იმისა რომ ცალკე როგორც ქვეყანა აღებული შეიძლება მაინც ყველაზე მსხვილია ევროპას თუ ერთიანად შევხედავთ რამოდენიმეჯერ აჭარბებს უკვე ევროპიდან გზავნილები საქართველოში, ხო? იმიტომ რომ იქ ხა საბერძნეთი ცალკე ქვეყანაა და გასაგებია, მაგრამ თუ ცალკე შევადრით ნაკლებია ვიდრე რუსეთი, მაგრამ საბერძნეთი და იტალია ერთად უკვე ბევრად მეტია ვიდრე გზავნილები იგულისხმება. ეს ყოველწასი არ იყო, ხო? 60%-დან COVID ჩამოვედით, იყო გრაფიკზე წარმოდგენილი და მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ექსპორტს, მე მგონი კარგად იყო წარმოდგენილი ასევე რომ ძირითადი ექსპორტ მაჩვენებლები და არის რეექსპორტი დიდია, სხვა შორის და რეექსპორტს როგორც კი მოხსნით, იმიტომ რომ ის აბალანსებს თავის იმპორტის მხარეს.
დანარჩენი არის მნიშვნელოვანი ნაწილი არის კომოდიტები, ძირითადად ფერო, ალოი და სხვა და სხვა. ანუ რომელიც ძალიან ადვილად გადამისამართდება სხვა მსოფლიო ბაზრებზე. და რაც რჩება, ასე ვთქვათ, არის უფრო ღვინის პროდუქცია და გარკვეულწილად სოფლის მეურნეობის პროდუქცია, ხილი და ბოსტნეული და შემდეგ, რომელიც არ არის ისეთი დიდი, როგორც შეიძლება ესე ერთი შეხედვით ჩანდეს. თუმცა გავლენა ამას შეიძლება კონდეს საკმაოდ ფართო მოსახლეობაზე, იმიტომ რომ ის ატამი არის თუ ასე ვთქვათ, ყურძენი და ასე შემდეგ მნიშვნელოვანი არის ბევრი ოჯახისთვის. რაც შეეხება იმპორტს, აქაც მგონია რომ კომოდიტებია ძირითადად და მე მგონი აღინიშნა რომ ამ კუთხითაც მოკლედ გადართვა სხვა ქვეყნებზე ხდება და მე მინდა რომ მთავრობას მადლობა უთხრა მობილიზაციისთვის ამ კუთხით, ვინაიდან საკმაოდ ადრე დაიწყო ამის მზადება, იგივე ხორბლის ალტერნატივები იქნებოდა თუ სხვადასხვა. ხოლო რაც შეეხება თვითონ ეკონომიკაზე გავლენას, მინდა გაგიზიაროთ ერთი პატარა ასე ვთქვათ პერსპექტივა ამ ბოლო ხანებში იყო ის, რომ სადაც ერთი თვის წინ, როცა ძალიან ახალი იყო დაწყებული ეს ომი, ძალიან დიდი დარტყმის მოლოდინი იყო, რა, დარტყმა გვაქვს და ეს დარტყმა რეალურია და რამოდენიმე პროცენტი შემცირება იქნება, მაგრამ მოკლედ იყო ისეთი ტიპის სცენარები, რომ ჩამოინგრევა საქართველოს ეკონომიკა და ასე შემდეგ და ეს რა თქმა უნდა ესე არ არის, ძალიან მალე დავინახეთ, რომ ეკონომიკას დარტყმა აქვს, მაგრამ ჩამონგრევისგან ძალიან შორს არის, საკმაოდ ყარად დგას და მნიშვნელოვანია, რომ ეს შენარჩუნდეს. ახლა ამისთვის რომ შენარჩუნდეს, საჭირო არის, რომ ყველამ ერთად ვიმუშაოთ. ერთის მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ინფლაცია არ გაიქცეს ძალიან და ძალიან მომატებულია მთელ სოფლიოში, მათ შორის საქართველოში. ეროვნულ ბანკმა, როგორც მოგეხსენებათ, ზომები მიიღო რეფინანსირების განაკვეთის დასთან დაკავშირებით, ჩემი აზრით ძალიან დროული და სწორი გადაწყვეტილება. ამასთან ერთად, მომავალში წინ რო ვიყურებით, ყველა ხედავთ რა არის საომხმარებლო ინდექსი, ხო, ანუ CPI რამდენით არის გაზრდილი. რაც მაღალია, ორნიშნა ციფრი არის. მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ core inflation-ი, რომელიც უფრო ეკონომიკურ აქტიურობას აჩვენებს, არის 6%-ზე. და აქაც მოკლედ ბალანსია საჭირო, რომ თქვათ ეკონომიკის დასა და ინფლაციას შორის მოკლედ რაღაცა ძლიერი შოკი არ მევაყენოთ დამატებით ეკონომიკას ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, წამოვიდეთ დაბალი ინფლაციისკენ. ამასთან ერთად, ხა როგორც ბატონმა კობამ აღნიშნა, FAO-ს ინდექსი, რომელიც სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე აჩვენებს ფასებს, იქიდან გაზრდილი არის და ალბათ რაღაცა წნეხი მაქედან იქნება. ხო, თავს არ მოგვაბაზრებთ ერთი ბოლო პუნქტი მინდა ვთქვა, რომ აი ინვესტიციების ოდენობა მნიშვნელოვნად იყო შემცირებული, ეგრეთ წოდებული უცხოური ინვესტიციების FDI-ს რა. ბოლო წლების განმავლობაში, ხო? ამას მიზეზებზე აღარ ვისაუბროთ, უბრალოდ ვთქვათ, რომ ეს არის შემცირებული. ხო, ამის ფონზე, რაც დღეს ხდება რეგიონში, მე მგონი ინვესტიციები კიდევ უფრო შემცირებული არის და თუ რამე იყო, არის დაპაუზებული და ასე შემდეგ. ხო, ამის ფონზე შიდა ინვესტიციები და შესაბამისად ჩვენი როლი, როგორც საბანკო სექტორის როლი ამ შიდა ინვესტიციების დაფინანსების კიდევ უფრო გაზრდილია, ვინაიდან FDI არის მოკლებული და ამ კუთხით მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ორი რამ. ერთი, რომ მთავრობა მაქსიმალურად ხელი შეუწყოს შიდა ინვესტიციებს, რომ ესენი წახალისდეს და გაკეთდეს. ამ კუთხით რაღაცა დადებითი ნიშნები იყო პრემიერის შენიშვნები იმასთან მიმართებაში, რომ ჰიდრო პროექტებს მაქსიმალური ხელშეწყობა ექნება, ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ რაც ეს ტალღა არის აგორებული ამ ჰიდროების წინააღმდეგ, ეგ რა ქვია, დემონსტრაციების აღნიშვნა და აღლუმები უნდა მოეწყოს, როგორ გავაგდეთ ინვესტორი. ეს არის დამღუპელი და ასე ვთქვათ, პირდაპირ დამრტყმელი საქართველოს ეკონომიკის წინააღმდეგ არის რა, მე რომ პირდაპირ ვიტყოდე ამას. ასე რომ ის რომ მთავრობის მხრიდან არის გადადგმული ნაბიჯები, რომ იცი რა არის, კარგია ეს ინვესტიციები და ჰიდროები უნდა გაკეთდეს, ანალოგიურად საკმაოდ დიდი არის პოტენციალი სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის სოფლის მეურნეობაში მაღალ ტექნოლოგიური და მსხვილი სოფლის მეურნეობას გულისხმობ და არა წვრილს და 1 ჰექტარებიანს. და თვითონ საბანკო სექტორი
ჩვენ ვართ ჯანმრთელი, როგორც ითქვა, ბუფერები გვაქვს საკმაოდ დიდი და შესაბამისად გვაქვს იმის საშუალება, რომ კარგად ვაფინანსოთ ეკონომიკა. ამასთან ერთად ეკონომიკური რესურსი ლარებშიც და დოლარებშიც არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. 5-6%-ში თუ შეეძლო ბიზნეს დოლარში სესხის აღება, დღეს უკვე 10-ზე არის საუბარი, იმიტომ რომ სხვადასხვა რაღაც მიზეზების გამო, მაგრამ ეს არის ასე ვთქვათ ახალი საბაზრო პროცენტი. ლარშიც რა თქმა უნდა გაზრდილი არის განაკვეთები მნიშვნელოვნად. შედეგი არის ის, რომ პირველ კვარტალში უკვე დავინახეთ, რომ მნიშვნელოვნად არის მოკლებული მოთხოვნა სესხებზე. აი ამაზე არის საფიქრალი, რომ როგორ შეგვიძლია ეს წავახალისოთ ჩვენი ადგილობრივი ინვესტორები, რომ ინვესტიციები გაგრძელდეს, ჩვენ მზაობა გვაქვს როგორც ლიკვიდურობის კუთხით, ისე კაპიტალის კუთხით, რომ გავაგრძელოთ ეს დაფინანსება, რაც კარგია, ხო, იმიტომ რომ ზოგიერთ შოკის შემთხვევაში ბანკების გაყინულები არიან ხოლმე. ჩვენ არა ვართ გაყინულები, მზად ვართ, რომ დავაფინანსოთ ეს მოთხოვნა, უბრალოდ ამ მოთხოვნის დასაფიქრებელია, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ადგილობრივი ინვესტორები წავახალისოთ, რომ გააკეთონ პროექტები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შემდეგი კითხვა მექნება ბატონ ლექსოსთან და მინდა უფრო ფისკალურ კონტექსტშიც შევხედოთ მაკროეკონომიკურ სტაბილურობას და ამ მიმართულებით რა გამოწვევებს ხედავთ და როგორ შეიძლება მათზე პასუხის გაცემა უახლოეს პერიოდში. დიდი მადლობა ყველას მოგესალმებით, მადლობა ისეც კარგი ღონისძიებისთვის. მეც ამ პათოსით დავიწყებ თქვენის ნებართვით, იმიტომ რომ 59 დღეა უკვე პრაქტიკულად მოცულები ვართ ყოველდღიურობაში უკრაინის ამბებით და ჩვენთვის განსაკუთრებით PMCG-ისთვის, კომპანიისთვის, რომელსაც მე წარმოვადგენ, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი მეორე ყველაზე ვთქვათ მსხვილი ოფისი თავისი ხალხით, რომელიც ფუნქციონირებს ძალიან აქტიურად კიევში მდებარეობს, ძალიან მტკივნეულია ყოველი დღე, ყოველი ის რაღაც მოვლენა, რომელიც ხდება იქ და ჩვენც მიუხედავად ყველა აი ამ საგიჟეთისა, რომელსაც ყოველდღურად უყურებთ, ეს ხალხი მაინც აგრძელებს ძალიან შეუპოვრად თავის საქმის გაკეთებასაც, ჩვეულებრივ რეჟიმში ცხოვრებასაც, მუშაობასაც და ასე შემდეგ. ეს არის წარმოუდგენლად რთული, მე ყოველ შემთხვევაში ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი თავის დროს და ეს შეიძლებოდა ასე მომხდარიყო, მიუხედავად იმისა, რომ 2008 წელი გავიარეთ და იმ 2008 წელსაც ძალიან ვთქვათ ზუსტად მახსოვს ყველა ის კონკრეტული საკითხი და მოვლენა, რომელსაც საქართველოში ჰქონდა ადგილი. თუმცა მასშტაბები აი ამ უბედურების ცალსახად აბსოლუტურად სხვა არის და თავიდან ბოლომდე უთანაგრძნობ ჩვენს ხალხს ამ პროცესში ყოფნას, რა ვიცი. რაც შეეხება ეკონომიკას, მინდა რომ ამ საკითხთან დაკავშირებით აღარ გავიმეორო ის საკითხები, რომელზეც ჩემი კოლეგები საუბრობდნენ და მე მესმის რომ ბევრი ძალიან ცოტა დრო გვაქვს და შესაბამისად ვეცდები რაღაც ძალიან კონკრეტულ საკითხებზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ისევ აი პოსტპანდემიურ თემატიკას და პანდემიურ თემატიკასაც ახასიათებდა და ეხლა უკვე აი ამ კრიზისს, რომელსაც რუსეთ-უკრაინის ომი ქვია, ეს არის არაპროგნოზირებადობა. ყველაზე უფრო სერიოზული პრობლემა ის არის, რომ ჩვენ ძალიან რთულია განსაზღვროთ როდის, რა ფორმით და რა ვითარებაში მოხდება ამის დასრულება და ამას გააჩნია როგორც ლოკალური ხასიათის გამოწვევებზე პასუხის თვალსაზრისით მომზადების აუცილებლობა, ასე გლობალური თვალსაზრისითაც. შევეხები ორივე საკითხს, ვეცდები უпростоრად, რომ რამდენად შევძლებ მოვიცვა ყველა. როგორც პანდემიამ პირველ ეტაპზე კაფეოდ წარმოაჩინა არის ის, რომ ჩვენ პრაქტიკულად ის შოკი თავისი გლობალური მახასიათებლებით და მე უკვე კონკრეტულად ეროვნული, კონკრეტული ლოკალური მახასიათებლებით მნიშვნელოვნად შეცვალა ჩვენი გარემო და ეს არ იყო მხოლოდ ის, რომ საქართველოს ეკონომიკამ შემცირება გამოიწვია. საქართველოს ეკონომიკამ გამოიწვია გარკვეულწილად გადასხვაფერება თავისი ბუნებით. მე მესმის, რომ ორი აბსოლუტურად განსხვავებული კრიზისია თავისი შინაარსით, მაგრამ მიუხედავად ამისა, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს ეკონომიკაში ძალიან მაღალი იყო ტურიზმის წილი და ტურიზმთან დაკავშირებული მიბმული, ასე ვთქვათ, სექტორების წილი, შესაბამისად იქ მომხდარი შრომითი ბაზრის ცვლილება რეალურად დღეს არსებულ შოკს, რომელსაც დღეს განვიცდით, ამისი ეფექტი ისეთი მტკივნეული უკვე აღარ არის. ეს გარკვეულწილად რაღაცა
როგორ თქვა, რაღაცა ინექციის, იმუნიტეტის გაძლიერების თვალსაზრისითაც რაღაც გარკვეულწილად ეფექტი ჰქონდა ამას და დღევანდელი შოკი, რომელსაც ვიღებთ, როგორც უკვე ითქვა, უფრო იქნება ისეთი მახასიათებელი, როგორიც უფრო მეტად კონკრეტული სექტორული თვალსაზრისით იქნება, კონკრეტული სექტორული ხასიათი ექნება, გავლენა იმ სექტორებზე, რომელსაც უშუალოდ იმპორტ-ექსპორტშია ჩართული და შესაბამისად ბუნებრივია მტკივნეული იქნება, მაგრამ არ ექნება, ასე ვთქვათ, საერთო ეროვნული, ასე ვთქვათ, ეკონომიკაზე ზეგავლენის ფორმა და ხასიათი. ეხლა, რაც შეეხება გამოწვევებზე უკვე ითქვა, რომ ყველაზე მთავარი მაინც იქნება ინფლაცია და ნუ ეს არის მოცემულობა, ამას ორი პასუხი აქვს. ერთი ის არის, რაზეც უკვე ისაუბრეს, მათ შორის ობამაც, რომ ეროვნული ბანკი პასუხობს ამ მოთხოვნას იმ ინსტრუმენტებით, რა ინსტრუმენტებიც არსებობს და მეორე მხარეს რა ინსტრუმენტი შეიძლება არსებობდეს, ეს არის ბიუჯეტი და ბიუჯეტთან დაკავშირებული თემა. მნიშვნელოვანი იქნება აქ ბუნებრივია მხარდაჭერა აი ამ პოლიტიკის, რომ ინფლაცია იყოს მაქსიმალურად ტარგეტირებული, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი, რომ დეფიციტი არ იყოს მაღალი და ამან არ კიდევ უფრო მეტი ტრიგერი არ იყოს იმისა, რომ ინფლაცია გაიზარდოს. ამის გამო მნიშვნელოვანი იქნება ბუნებრივია ფინანსთა სამინისტრო ამ შემთხვევაში მთავრობის მთლიანობაში დამოკიდებულება დეფიციტის მართვის და მასთან დაკავშირებული პროცესების. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ინვესტიციებზე ითქვა და აბსოლუტურად ვიზიარებ არჩილის პოზიციას იმასთან დაკავშირებითაც, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მით უმეტეს აი ამ არაპროგნოზირებად გარემოში და განსაკუთრებით რეგიონში არსებულ პრობლემების გათვალისწინებით ეს კიდევ უფრო მეტად გართულდება და ერთადერთი ეხლა ჩვენ შეიძლება ამაზე დიდი ინსტრუმენტარი არ გქონდეს, ისევ არის შიდა რესურსებით პასუხი ამ საკითხებზე და პლუს ალბათ იქნებოდა მნიშვნელოვანი საკითხი რომ და თუ იქნება შესაძლებლობა ამ თემაზე ვისაუბროთ, როგორ შეიძლება საქართველოს უზრუნველყოს, რომ დააჩქაროს გარკვეულწილად ის ინსტიტუციონალური რეფორმები, რომელიც არსებობს და ბუნებრივია ჩვენი საშინაო დავალება არის, ასე ვთქვათ, აი ამ ქვეყნის, რომ უზრუნველყოს, რომ პრაქტიკულად პროცესები, რომელიც რუსეთში აი ამ იზოლაციის და საერთო პრობლემების ფონზე იქნება, ეს შეიძლება თუ არა იქნეს შესაძლებლობა, ახალი შესაძლებლობა საქართველოსთვის. შეიძლება თუ არა რომ საქართველოს იყოს ის ქვეყანა, სადაც ის ინდუსტრიები, რომლებიც ფუნქციონირებენ ამ ქვეყნებში, მათი რა გარკვეული ნაწილის, ბუნებრივია ილუზია არავის არ აქვს რაღაც სასწაულები მოხდება, მაგრამ გარკვეული ნაწილის მობილიზება მოხდეს საქართველოში. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ამას ხელი შეუწყოთ და ბუნებრივია ამისთვის ყველაზე მთავარი საკითხი ეს არის მაკროსტაბილურობა და ასევე იქნება ის პოლიტიკები, რომელიც საჭიროა, მათ შორის მიგრაციული პოლიტიკის თვალსაზრისით, ხელშემწყობი გარემოს თვალსაზრისით, რომ მათ შორის მაგალითად უკრაინელი სპეციალისტები იქნებიან თუ სხვა სპეციალისტები სხვა ქვეყნის აქ კონდეთ კარგი გარემო თავიანთი ბიზნესის წარმოების და განხორციელების. ცოტა შევეხები გლობალურ თემატიკას, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იქნება საბოლოო ჯამში ამ კონფლიქტის შემდგომი ეტაპის მდგომარეობა გლობალური კონტექსტითაც. რა დონემდე გაგრძელდება იზოლაცია რუსეთის. რას ნიშნავს რუსეთის იზოლაცია და ეს შეეხება თუ არა იმ მინერალურ რესურსებსაც, რომელსაც პრაქტიკულად აწვის რუსეთი დანარჩენ სამყაროს და თუ ეს ასეა, ნიშნავს თუ არა ეს, რომ მათი ეკონომიკა დღეს არსებული მსოფლიო ეკონომიკაში 3.2%-დან შემცირდება კიდევ უფრო მეტად და ნიშნავს თუ არა ეს, რომ მოხდება მათი იზოლაცია საერთაშორისო საზოგადოებიდანაც, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდანაც. თუ ეს პროცესი კიდევ უფრო მეტად გაგრძელდა, ეს იმას ნიშნავს და ეს დროშიც გამოიხატა, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ის 14%, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ექსპორტის სახით საქართველოს ეკონომიკაში, ან ის ინტერაქცია, რომელიც ეკონომიკური თვალსაზრისით გვაქვს რუსეთთან, ეს კიდევ უფრო მეტად დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ, რაც ჩვენ გვიბიძგებს იმისკენ, რომ უფრო მეტი დივერსიფიცირება მოვახდინოთ და ეგ საუბარი არ არის მხოლოდ ბუნებრივია მთავრობის პოლიტიკაზე, საუბარი ბიზნესებზეც და ბიზნესებმა კიდევ ერთხელ უნდა გადახედონ იმ პოლიტიკებს, რომელიც მათ გააჩნიათ. იქნება ის ღვინის ინდუსტრია, როგორც ითქვა, მაინინგი თუ ის ფეროელოის, როგორც ითქვა და ასე შემდეგ. ყველა იმ ინდუსტრიისთვის ეს უნდა იყოს სიგნალი, რომ მომავალი პერიოდისთვის მნიშვნელოვანი იმ რისკების გადაზღვა, რომელსაც ადგილი ექნება მომავალში. ეს იყო რაც ძალიან დიდი მადლობა. მე არ მაქვს უფლება რომ ბოროტად ვისარგებლო შემდეგი პანელისტების დროით და ვერ გავთვალეთ ასე თქვა კითხვების რაოდენობა, ამიტომ უბრალოდ მინდა შანსი მოგცეთ 1-2 წინადადებით თუ გნებავთ კომენტარის გაკეთება უკვე გამოთქმულ მოსაზრებებზე ან რაიმე მნიშვნელოვანი რისი დამატების სურვილიც გექნებოდათ, ბოდიშს გიხდით რომ
მეორე კითხვას ასე თქვა სრულფასოვნად ვერ დავფარავთ დღეს. მაშინ მადლობა გიორგი ძალიან მოკლედ ვიტყვი. პირველი არის რაც ლექსომ თქვა, აი ბოლო აქცენტი რაზეც გააკეთა, ეს არის მაკროეკონომიკური სტაბილურობა, ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი, რადგანაც ჩვენ რამდენჯერმე დავინახეთ უკვე ბოლო წლების განმავლობაში, ხო, რომ აი მაგალითად ის რომ პანდემიამდე გადადგმული იყო ნაბიჯები, რომლებიც ძალიან ხშირად არაპოპულარული იყო, რომ აი თქვათ არ არის საჭირო ამის ნაბიჯის გადადგმა, რას ველოდებით, შემდეგ დადგა პანდემია, შემდეგ კიდე ასე ყოველთვის რაც უნდა ვიყოთ ამისათვის, ეს არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი, რადგანაც ეს არის ის ქვაკუთხედი, რომელზეც არის დაფუძნებული ეკონომიკა და რომელმაც უნდა უზრუნველყოს, რომ შოკების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არავის არ უნდა, არავის არ გვინდა, მაგრამ ამ მუდმივი მზადების გარეშე თუ პოტენციურ შოკს უფრო ცუდი რეაქცია იქნება და უფრო ცუდად გაუძლებს ქართული ეკონომიკა. ეს არის ერთი და მეორე, ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ დღეს აი მიმდინარე სიტუაციაზე არ დაგვაწყდეს რომ არის სანქციები გამოცხადებული, ჩვენ ფინანსურ სისტემაზეც ვისაუბრებთ აქ და მინდა ვთქვა რომ ფინანსური სისტემა დაწყებული პირველი დღიდან იცავს სანქციებს, ჩვენ 26 თებერვალს უკვე მივეცით საფინანსო ორგანიზაციებს მითითება რომ შეესრულებინათ, ორი ყველაზე დიდი ბანკი ასევე კოტირებული არის ლონდონის ბირჟაზე და თავისთავად ისინიც იცავენ ამას, ეს არის აბსოლუტურად მნიშვნელოვანი და ამავე დროს ეროვნულ ბანკს და ფინანსურ ინსტიტუტებს აქვს ძალიან კარგი ჩარჩო იმისათვის, რომ ეს სანქციები სრულყოფილად დაიცვან და არანაირად არ დაუშვან სანქციებიდან თავის არიდება. დიდი მადლობა ამ ორ საკითხზე მინდოდა მეთქვა. Just very briefly, I think 2 points. One, it's important to ensure that we, as Kobo was saying, that we have strong macro fiscal policies and we continue on the path of fiscal consolidation. I think working towards the fiscal rule that was put in place, I think that's going to prove important for Georgia's, again, medium to long-term success and stability. And then the second point is we need to continue with structural reforms. I think, often during these times of crisis, these get put on the back burner. I think that now is perhaps an opportunity to double down and to really refocus on the reform agenda here in Georgia. This is what really has separated Georgia from so many other countries from the Europe and Central Asia region, is this willingness to embrace reforms and to really forge ahead and become a leader in this respect. I think the opportunity now in particular with the EU session process is there, and I think this is an important sort of North Star that Georgia can follow to increase productivity across all sectors, in particular for firms, as I said earlier, that wish to reorientate themselves away from the Russian market to perhaps more high-end markets as well. Wine and certainly other produce, I think, provides, and services as well, by the way, I think provides a great example of that. Thank you. თუ შეიძლება ორ პუნქტს შევეხები, ერთი არის საბანკო სტაბილურობა, ბევრი თქვა ამასთან დაკავშირებით და მართლა ძალიან ბევრი რაღაც არის გაკეთებული, ასე ვთქვათ, მზადების კუთხით ამისთვის წლების განმავლობაში ეროვნული ბანკის მიერ. ერთი რაც ყოველთვის არის ლაპარაკი კაპიტალზე და ყოველთვის არის ლაპარაკი ლიკვიდურობაზე, მაგრამ გვავიწყდება ის თუ რამდენად მნიშვნელოვანი რეფორმები გაკეთდა და ერთ-ერთ მაგალითს გეტყვით, ეს ომი ახლა რაშიც ჩვენ მოგვიწია, ასე ვთქვათ, რომ რაღაცნაირად მოგვიწია კი არა, არის ვთქვათ, ხდება ეს ომი და შესაბამისად ჩვენ აშკარად როცა ვიცავთ სანქციებს, ვიღაცებს არ სიამოვნებთ. დღე არ გავა, რომ სერიოზული საიბერ შეტევა არ იყოს, დღე არ გავა და არ უგძვნია არც ჩვენ მომხმარებელს და არც იგრძნობს. რომ ფაქტობრივად სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო დაცვა რამე თუ არსებობს, ასე ვთქვათ, გვაქვს ჩვენ და წლები ამისთვის ვემზადებით, სხვათა შორის საკმაოდ კარგად გვავარჯიშეს წარსულშიც და შესაბამისად, ასე ვთქვათ, მოტივები არ გვაკლდა იმისთვის, რომ ამ კუთხით ძალიან ბევრი რესურსი, დრო და ცოდნა შეგვეძინა და ასე ვთქვათ, იმედია, რომ ესე შენარჩუნდება და მოკლედ ეს გამართულება სტაბილურობასაც შეეხება, ეგეც არის, რომ სხვა ბევრი კუთხითაც მოკლედ საკმაოდ კარგად ვარ მზად.
ხარა შეეხება მეორე თემა ისე მინდა რომ შევეხო ადგილობრივ ინვესტორებს FDI-ზე როცა არის ხოლმე საუბარი და ხო ყველა ხვდებით რომ შემცირებული არის ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს რომ არც ერთი ინვესტორი არ მოდის ადგილობრივებთან ან დაპარტნიორების ან და კარგად მოკითხვის გარეშე ძალიან მნიშვნელოვანი არის და რომ ინვესტორებს მოვეპყროთ სამართლიანად და ასე ვთქვათ კარგად აქ არსებულ ინვესტორებს მოვეპყროთ სამართლიანად ერთის მხრივ და გავითვალისწინოთ ის უფლებები რაც აქ აქციონერებს და შემდეგ ამ კუთხით მგონია რომ ეს არის ასე ვთქვათ ის ბაზა რომელიც არის საფუძველი რაზეც უნდა დაშენდეს მე ყველა ინვესტორი იმიტომ რომ სულ არის ლაპარაკი უცხოურ ინვესტიციებზე მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს არის ის ინვესტორები შეძლებული ძლიერი ინვესტორები ქართველები რომელსაც უკვე არჩევანი აქვს და სხვა ქვეყანაში არიან წარმოდგენილები ასე რომ აქ თუ ამ ხალხს შეუქმნით შესაძლებლობა რომ შემოიტანონ თანხები რა თქმა უნდა ეს არის პირველი ნაბიჯი ასეთი ინვესტორების ახალისების და ეს არის უმნიშვნელოვანესი და არ უნდა დაგვაწყდეს არასდროს მადლობთ მადლობა მეც ორ თემაზე გავამახვილებ ყურადღებას რა კი ასე ჩამოყალიბდით განსაკუთრებულად შევეხებოდი და ითქვა უკვე მაკრო სტაბილურობის საკითხი და ჩემთვისაც ეს ალბათ ყველაზე უფრო კრიტიკული თემა არის მათ შორის ყველა იმ ინსტრუმენტის გამოყენებით რომელზეც ითქვა და პლუს დავამატებდით ცალკე ალბათ მნიშვნელოვანი საკითხი მეორე საკითხი ეს არის პოლიტიკური ინსტიტუტების და იმ აუცილებელი სახელმწიფო მოწყობის ინფრასტრუქტურის უზრუნველყოფა რომელიც სტრუქტურული რეფორმების სახით როგორც ითქვა უკვე სებასტიანის მხრიდან აუცილებელი პირობაა შემდგომი განვითარების. ამის გარეშე რაც ეს უცილებლად ჩვენი გასაკეთებელია, ამის გარეშე შეუძლებელია რაიმეზე საუბარი, ხო? თუ ქვეყანაში კაფეო ჩამოყალიბებული მაღალ რეპუტაციული სასამართლო სისტემა თავისი გამართული ყველა კომპონენტით არ იქნება თუ ამ ქვეყანაში არ იქნება ისეთი გარემო რომელმაც უნდა უზრუნველყოს როგორც ინვესტორების დაცვა ისე ვთქვათ ყველა იმ სახელმწიფო სტრუქტურასთან დაკავშირებული ბიუროკრატიის სწორად ფუნქციონირება უნებრივია ჩვენ ნებისმიერ შემთხვევაში როგორც კრიზისის დაძლევა იქნება რთული ისე შემდგომ განვითარებაზე ფიქრი იქნება რთული შესაბამისად მგონია რომ ეს ერთ-ერთი აუცილებელი პრიორიტეტია თუ გვინდა შემდგომი განვითარებაზე ორიენტაციაც. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი მცირედი შესვენება გვექნება. მოგესალმებით, აქვე ჩავასწორებ, ვინაიდან დროში, ესე ვთქვათ, შეზღუდულები ვართ, შესვენება არ იქნება და იმედია მოგვიტევებთ. მინდა გთხოვოთ, რომ დაიკავოთ თქვენი ადგილები, რადგან ვიწყებთ მეორე პანელს, რომელიც უკავშირდება ეკონომიკურ უსაფრთხოებას. მე ვარ სალომე გელაშვილი, ICT-ის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი და დღეს გავუწევ მოდერაციას, მეორე პანელურ დისკუსიას,
რომელიც ეხება ეკონომიკურ უსაფრთხოებას, იმ გამოწვევებს და შესაძლებლობებს, რაც გამოიკვეთა ამ ძალიან რთულ პერიოდში საქართველოში და მთლიანად რეგიონში. უკრაინაში ომისა და რუსეთისთვის დაწესებული სანქციების ფონზე ბოლო რამდენიმე კვირაში 25%-ით გაიზარდა იმ ქვეყნების რაოდენობა, რომლებმაც დააწესეს შეზღუდვები სურსათის ვაჭრობაზე. ამ რეგულაციების, ანუ ახალი რეგულაციების უმეტესობა ზღუდავს ექსპორტს, მათ შორის დიდი ნაწილი მოდის შემზღუდველ რეგულაციებზე, კონკრეტულად ხორბალთან მიმართებაში და როგორც უკვე აღინიშნა, ეს პროდუქტი არის ერთ-ერთი სტრატეგიული საიმპორტო პროდუქტი საქართველოსთვის. როგორც გამოცდილებამ გვიჩვენა, სხვადასხვა შემზღუდველი რეგულაციები, როგორც წესი, ძალიან უარყოფითად აისახება ხოლმე ქვეყნების ეკონომიკურ მდგომარეობაზე და როგორც წესი მივდივართ კრიზისებამდე, ესეთი ვითარება უკვე ჰქონდა 2008 წელს და დღესაც სახეზეა ინფლაციის უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელი. აქ კოლეგებმა აღნიშნეს ის, რომ ეს პრობლემა საერთოა განვითარებადი ქვეყნებისთვის და განვითარებული ქვეყნებისთვის, თუმცა საქართველოს შემთხვევაში ამ საკითხის სიმწვავე კიდევ უფრო მეტია, ვინაიდან საქართველოში საშუალოდ ოჯახები თავისი დანახარჯების თითქმის ნახევარს, 47% სწორედ სურსათზე ხარჯავენ. ამიტომ გაზრდილი სურსათის ფასები არის ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენთვის. ცხადია, სასურსათო უსაფრთხოება არ არის ერთადერთი მიმართულება ეკონომიკური უსაფრთხოებისა და ეს ძალიან კომპლექსური საკითხია და სწორედ ამ კომპლექსურ საკითხზე მინდა ვისაუბრო ჩემი პანელის წევრებთან და წარგიდგინოთ ისინი უპირველეს ყოვლისა დღეს ჩვენთან არიან ბატონი ირაკლი ნადარეიშვილი, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე, ბატონი დევიდ ჰოფმანი, USAID-ის მისიის დირექტორის მოადგილე, ქალბატონი ირინა კვახაძე, TBC კაპიტალის კვლევების უფროსი, ქალბატონი ევა ბოჭორიშვილი, გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი და ბატონი ლევან ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის დირექტორი, ხელმძღვანელი. მინდა უღმესი მადლობა გადავუხადო პანელის ყველა მონაწილეს და შეგვიძლია პრინციპში გადავიდეთ უკვე შეკითხვებზე. ბატონო ირაკლი, თქვენთან მექნება პირველი შეკითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორია სამინისტროს ხედვა იმ რისკებთან, უпростоრად იმ ზეგავლენებთან, რაც ომის შედეგად გვაქვს საქართველოს ეკონომიკაზე და მის ეკონომიკურ უსაფრთხოებაზე. დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. მინდა მადლობა გადავუხადო აიცეთს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ფორმატისთვის, დისკუსიისთვის. ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ეკონომიკური კრიზისების პერიოდში ასეთი ტიპის დისკუსიები და განხილვა და მათ შორის კომუნიკაცია საჯარო სექტორს და კერძო სექტორს შორის არის ძალიან მნიშვნელოვანი წინაპირობა ამ კრიზისების სწორად და ეფექტურად მართვის. თუმცა ვიდრე კითხვაზე გიპასუხებთ, მინდა მეც შევუერთე კოლეგების დამსწრე საზოგადოების და ალბათ მთლიანად საქართველოს სულისკვეთებას, მინდა ჩემი მხარდაჭერა, გვერდში დგომა გამოვხატო უკრაინის მიმართ, უკრაინელი ხალხის მიმართ, თითოეული უკრაინელი, რომელიც იბრძვის დღეს იარაღით ხელში ან იარაღის გარეშე, ეს არ არის მხოლოდ უკრაინისთვის ბრძოლა, ამ ბრძოლას ამ ომს აქვს გაცილებით დიდი მასშტაბი და უკრაინელების გამარჯვებას ექნება გაცილებით დიდი შედეგი, ვიდრე მხოლოდ ერთი ქვეყნის გამარჯვებას და ამ შედეგით, ეს შედეგი რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად განაპირობებს, მათ შორის საქართველოს არა მხოლოდ ეკონომიკურ, არამედ მრავალმხრივ განვითარებას და მომავალს, ამიტომ სრული მხარდაჭერა უკრაინას და იმედი მინდა გამოთქვა, რომ ეს ომი მალე დასრულდება, რა თქმა უნდა, უკრაინის გამარჯვებით. რაც შეეხება ეკონომიკურ საკითხებს და თქვენ კითხვას, ძალიან კარგად დაფარა წინა პანელმა საკითხები, თუმცა მაინც მინდა რომ გარკვეულ დეტალებში შევიდე, როდესაც საუბრობთ იმ ეკონომიკურ გამოწვევებზე, რომელსაც საქართველოს ცალსახად და არა მხოლოდ საქართველოს, არამედ რეგიონი უყურებს ამ ომიდან გამომდინარე, არის პირდაპირი, ასე ვთქვათ, ზემოქმედებები, რომელიც გამოყოფდი რამოდენიმეს, პირველ რიგში ეს არის ვაჭრობა, ორივე ქვეყანა, რუსეთიც და უკრაინაც წარმოადგენს ტოპ 10 ქვეყანაში შედის საქართველოსთვის
სავაჭრო პარტნიორობის თვალსაზრისით ჯამურად დაახლოებით 20%-ზე ოდნავ მეტია ის ექსპორტის მოცულობა, რომელიც ამ ორ ქვეყანაზე ვრცელდება 14 დაახლოებით რუსეთის მიმართულებით და 7% უკრაინის თვალსაზრისით. სტრუქტურა არის მეტნაკლებად დივერსიფიცირებული, აქ იყო საუბარი და ვეთანხმები აბსოლუტურად დაახლოებით ნახევარი ეს არის საკვები და სასმელი პროდუქტები, რომელთა დივერსიფიცირება შეიძლება ცოტა მეტად რთული იყოს ახალ ბაზრებზე, ვიდრე იგივე ეგრეთ წოდებული კომოდიტების, სადაც რომელთა ვაჭრობა, თქვა საერთაშორისო ბაზარზე ახალი ბაზრების მოძიების თვალსაზრისით უფრო ხელმისაწვდომია, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ექსპორტის მიმართულებით საკმაოდ ინტენსიურად მუშაობს ეკონომიკის სამინისტროს და სოფლის მეურნეობის სამინისტროც, მთელი რიგი პროგრამები მომზადებულია, გაშვებულია და კიდევ იგეგმება იმისაც, რომ ბიზნეს ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად ბაზრების დივერსიფიცირებისთვის. ტურიზმი აუცილებლად შევეხო თქვენიცით და არ გავმეორდები ტურიზმის როლზე ქართულ ეკონომიკაში, ასევე იმ დარტყმაზე, რომელიც ტურიზმმა მიიღო განსაკუთრებით პანდემიის შედეგად, თუმცა ჩვენ ასევე ვიხილეთ 21 წელში ძალიან მნიშვნელოვანი აღდგენა ტურიზმის, სადაც შემოსავლების ნაწილში დაახლოებით 50%-იანი აღდგენა იყო და მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ 2021 წლის აღდგენაში რუსეთიდან შემოსული ტურისტების წილი იყო გაცილებით ნაკლები, ვიდრე მაგალითად 2018-2019 წლებში დაახლოებით 25%-დან 12%-მდე იყო შემცირებული 2021 წელს რუსი ტურისტების რაოდენობა მთლიან პორტფელში. საწინააღმდეგო დინამიკა ჰქონდა უკრაინაში, უფრო მზარდი, თუმცა აქაც რაოდენობა არ არის ისეთი მაღალი, დაახლოებით 8% იყო 2021 წელს უკრაინული ტურისტების რაოდენობა, რაც გვაფიქრებინებს იმას, რომ იქნება რა თქმა უნდა შემცირება ამ მიმართულებით, შეიძლება ვისაუბროთ 10-დან 15%-მდე გლობალური მასშტაბით, მაგრამ კიდევ ერთხელ მათ შორის ტურისტული ინდუსტრიის მდგრადობამ და იმ აღდგენის ეფექტმა, რაც დავინახეთ და ეს რა თქმა უნდა ბიზნესის უშუალო მონაწილეობით ხდება, იმედი გვაქვს, რომ ტურიზმი შეძლებს ამ განმეორებით გამოწვევასთან გამკლავებას გულისხმობ პანდემიის შემდგომ ესეთ მოკლე პერიოდში საკმაოდ მნიშვნელოვან დარტყმას. გზავნილებზე იყო საუბარი და ნამდვილად გზავნილები ჩვენი ასე ვთქვათ, მათ შორის მაკროსტაბილურობის ერთ-ერთი პარამეტრია 10 წლის წინ დაახლოებით 55%-იანი წილი ჰქონდა რუსეთიდან გზავნილებს, რომელიც არის შემცირებული დაახლოებით 17%-მდე 2021 წელს. 4%-ია უკრაინის წილი აქაც და ჯამურად დაახლოებით 20%-იან ასე ვთქვათ ეფექტს უყურებთ გზავნილების ნაწილში, თუმცა აქაც დივერსიფიკაცია ითქვა, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია. ტრანსპორტზე იყო საუბარი და რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ გამოწვევებზე, ვსაუბრობთ ასევე შესაძლებლობებზე, რომელიც ქვეყანამ თქვათ უნდა გამოიყენოს ნებისმიერი კრიზისის პერიოდში, ლოჯისტიკის ნაწილში რა თქმა უნდა მოხდა მნიშვნელოვანი შეფერხებები და ეს პირველ რიგში შეეხო მათ შორის საბორნე კავშირს საქართველოსა და უკრაინას შორის, რომელიც თქვათ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ლოჯისტიკური ხაზია, თუმცა უკვე მუშაობთ იმაზე, რომ შავ ზღვაზე დამატებითი საბორნე მიმოსვლა მათ შორის ფიდერების მიმოსვლის ასე ვთქვათ კვლევა დასრულდეს. დიდი 4-ეულის ერთ-ერთი კომპანია გვეხმარება ანალიტიკაში და ძალიან მალე იქნება უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული, რომ ვთქვათ ეს ამ კომუნიკაციის ეფექტურობა აღდგეს. ასევე მინდა კოლეგების მოსაზრებებს შეუერთდე აღმოსავლეთის ტვირთების და ჩვენი დერეფნის გააქტიურებასთან დაკავშირებით. როდესაც საუბრობთ ჩრდილოეთის და ცენტრალური ჩვენი დერეფნის მოცულობებზე, გაცილებით რამოდენიმე ასეულჯერ დიდია capacity ეგრეთ წოდებული ჩრდილოეთის დერეფნის, ვერ მოხდება რა თქმა უნდა მისი რესურსის არც სრული არც ვთქვათ რაღაც ნახევრის ათვისება, მაგრამ უკვე გვაქვს კონკრეტული გადაწყვეტილებები დაახლოებით 2 მილიონი ტონის ზრდის სახით ნავთობპროდუქტების თვალსაზრისით ყაზახეთის მიმართულებიდან, ასევე მშრალი ტვირთი დაახლოებით 1 მილიონი ტონა უკვე არის გადაწყვეტილებები, რომ მოხდება ჩვენ დერეფანში გამოდარება. ჩვენ დერეფნისთვის ეს ნიშნავს ველოდებით დაახლოებით 30%-მდე 20-30%-იან ტვირთბრუნვის ზრდას. რა თქმა უნდა, არის ბოთლნექები, ჩვენ დერეფანი არის მულტიმოდალური, იცით, რამოდენიმე ქვეყანას მოიცავს სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებებს, გადაზიდვებს, ასე შემდეგ, ეს ყოველთვის წარმოადგენდა სირთულეს, თუმცა აქაც ქვეყანათა შორის და სახელმწიფოთა შორის კოორდინაცია კიდევ უფრო გაძლიერებულია და
მუშაობთ ერთობლივად იმაზე, რომ საკითხები გადაწყდეს. მინდა ასევე ხო, ეს არის ძირითადად თქვათ ის მიმართულებები და იმედი მაქვს ასევე საშუალება მექნება, რომ და დამატებით ღონისძიებებზე, რაზეც მუშაობთ. მეორე კითხვა სწორედ ამაზე იქნება. ეხლა კი მინდა ბატონ დევიდ ჰოფმანთან გადავიდე შეკითხვით. Mr. Hoffman, USAID has been assisting Georgia for a long time in the development of its energy sector in terms of strengthening its energy security. Today, in the context of war in Ukraine, when a lot of countries are trying to reduce their dependence on Russian energy resources, in USAID's point of view, what is an impact of war and sanctions on Georgia's energy security? Well, Salome, thank you very much for the question, and thank you, Iset, for the opportunity to speak with you here today. I think the first and most obvious impact of the inhuman invasion of Ukraine is that it has exposed in a very public way an uncomfortable truth. And that is that a country that relies on a strategic adversary for its energy lifeline is not a country that is fully secure in any sense of the word. Again, this is not news to experts who have known this for a long time, but it makes it quite obvious and impossible to ignore the link between geopolitics and energy security. We've learned this over the years. You in Georgia know this very directly from, among other things, the experience in 2006 when the electricity and gas connection to Russian suppliers was interrupted. But I think now this is being understood, but much more broadly, not just in Georgia, but in the world. We can talk to our friends, for example, in Germany, in Italy, in Europe, who now perhaps have a different perspective on the long-term strategic move, for example, by Gazprom to manipulate gas prices, to purchase strategic gas storage facilities in Europe, and then by coincidence have those facilities be empty at exactly the moment in February when Europeans were badly in need of energy supplies. In other words, these things don't happen by accident. They reflect strategic thinking on the part of a country that has demonstrated itself to be quite, a barrier between Georgia and its aspirations for integration into the European community of nations. So for Georgia to continue to move on its path towards European integration, it absolutely must treat this issue of energy security not as a luxury and not as something that can be deferred to a later point. The good news is that we have a few ideas of concrete things that Georgia, and when I say Georgia, I mean the government working in partnership with private sector and civil society, concrete things that it can do to help increase its energy security. So in order to protect itself from malign influence, it can start by, as the previous panel mentioned, increasing the production of renewable energies in Georgia, identifying sectors where malign influence is already present, and ensuring that critical energy infrastructure is protected against cyber attack. For those of you who saw the news from this morning about the attempted Russian cyber attack against Ukraine's energy infrastructure, that if it had been successful, would have put 2 million people in the dark. So these are not hypothetical and these are not theoretical questions. They are happening right now. They reflect strategic initiatives planned in Moscow that have budget support and teams and infrastructure, and Georgia is part of those plans. So critical infrastructure must be hardened against cyber attack as well. At the same time, there are things Georgia can do looking inward to increase its defenses, increase the security of its energy sector, looking at issues such as energy efficiency, where much progress has been made over the years, but also at consumption. And as we know, in particular regions of the country, spikes in energy consumption connected to the mining of cryptocurrency have been and continue to be a problem. We also see this on the other side of the Inguri River with uncontrolled
energy consumption in Abkhazia, for example, which has led to brownouts. On the good news side, Georgia has an abundant wealth of renewable clean energy sources. These can be successfully harnessed to ensure that Georgia becomes less dependent on outside sources of energy. And in fact, on paper, there's no reason why Georgia cannot be a net exporter of energy, clean energy, in the region. So we're talking about solar, wind, hydro, and of course, geothermal sources of energy. But in order to fully tap into and exploit these clean renewable sources of energy, again, it's going to require cooperation amongst all stakeholders, both governmental and non-governmental. And as we've seen with some very high-profile hydro cases, and this was alluded to on the last panel, it's not enough to simply have the financial numbers match up, and it's not enough to have technical documentation in order. It requires quite a bit of heavy lifting, quite a bit of difficult work in terms of engaging the communities that are impacted. And again, just to make it very clear to this group, there are external forces, and I can be very specific about them. You can read about them in the newspaper. The Fifth Service of the Russian FSB has a department that is designed to purchase and spread malign influence within, again, foreign politicians and community groups. So it's not simply that we're working in a vacuum. We have to work extra hard to make sure that these projects go forward with the support of the communities in Georgia where they're working. Otherwise, again, it could be very, very difficult. We also know on the same note that there are a number of Russian companies that operate in and in fact own critical elements of Georgia's energy infrastructure and are contractually responsible for providing uninterrupted energy supplies to homes and businesses. Again, it's not my position to say what to do there, but I would simply say that due diligence would require that Georgia take a close look at those companies and the potential impact of sanctions on those Russian companies' ability to supply what they are contractually obligated to supply, which is, again, uninterrupted electricity and power. We've already seen Russian companies violate the terms of their contracts with major European purchasers of Russian natural gas. So if they've already proven themselves willing to violate the terms of their contracts, for example, with German customers, then again, if you're in Georgia, you can ask yourself, to what extent can you rely on the contracts that are signed with Georgian customers? Later today, my colleague, USAID Mission Director Peter Wiebler, will be speaking at a workshop on cybersecurity governance framework for Georgia's energy sector. So this really emphasizes, I think, our agencies and our embassies' perception of the importance of cybersecurity for the energy sector in general, and the ability of the Georgian government, the need for the Georgian government to work very closely with private sector to cyber harden energy infrastructure. We know it's complicated because, again, energy infrastructure is both, oftentimes there are private owners, but there's obviously a role for the government, and then there are critical strategic infrastructure that the government owns. But this is a conversation that has to happen, and it has to happen now to meet this threat head on. And again, I want to emphasize this threat. It's not a hypothetical threat, and it's not an academic threat. It is here. I mean, we see it in Ukraine, and it is, again, here already in Georgia. I want to end my question on a bit of a high note, though, and not a depressing note, and that is to emphasize that despite the awfulness of what's going on in Ukraine, there are opportunities that are opening up for Georgia. In particular, a so-called silver lining on the cloud has to do with Georgia's geographic location, which makes it, again, a potentially perfect transit country for energy corridors, energy trading. So one of the things that USAID is looking to deepen our involvement in is to help our Georgian partners deepen energy cooperation with its neighbors, scale up its capacity to promote energy transit, and to become a Caucasus leader, a leader in the Caucasus on transit between Europe and Asia. So this not only involves increasing supply, it also involves the capacity build needed to integrate Georgia further into a European energy community.
So we fully support Georgia's dream of becoming a Caucasus transit hub, not only for goods, but also for energy. And we're going to do what we can from the USAID side to support that with all of our resources. And this is going to continue on, again, on a multi-decades partnership we have had with our partners. And for those of you in the energy sector, I invite you to engage with a program we recently launched called Securing Georgia's Energy Future. So again, this is a topic that we actually named our project on. So with that, let me go ahead and stop and again, look forward to the discussion. Thank you, Mr. Hoffman. ქალბატონო ირინა, თქვენ მინდა მოგმართოთ შემდეგი შეკითხვით. თქვენ წარმოადგენთ კვლევით ორგანიზაციას, რომელიც აკვირდება სხვადასხვა სექტორში მიმდინარე ტენდენციებს. რა მთავარ გავლენებს გამოყოფთით აი ამ არსებული ვითარებიდან გამომდინარე ეკონომიკის სხვადასხვა სექტორზე? გამარჯობა, პირველ რიგში დიდი მადლობა დღევანდელი დღის ორგანიზებისთვის. მეც არ გავუშვებ ხელიდან შესაძლებლობას, რომ არ გამოვხატო ჩემი ტკივილი და ასევე მხარდაჭერა უკრაინელი ხალხის მიმართ, უკრაინის მიმართ და ისიც ვთქვა, რომ ღრმად მწამს უკრაინის გამარჯვების. რაც შეეხება თემას, თუ რა არის, რა გავლენა აქვს, ჩვენ ვიკვლევთ სექტორებს და შემიძლია აქ ვახსენეთ მაკროპარამეტრები, ვახსენეთ ის თუ ზოგადად რა გავლენა აქვს ამ ომს საქართველოზე, მაგრამ ალბათ საინტერესოა ცოტა უფრო დეტალურად შევხედოთ, რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს სექტორების მიმართ, ხომ? სექტორები, რომლებზეც ძალიან მაღალია დამოკიდებულება რუსეთის ბაზარზე, ეს არის თქვა ტურიზმი, არის ღვინის ინდუსტრია, საკვები პროდუქტები უკვე იყო ნახსენები. საინტერესო არის ის თუ ღვინის ინდუსტრიას თუ შევხედავთ, შეიძლება მისი წილი ექსპორტში არ არის დიდი, მაგრამ თავად სექტორი რეალურად მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე დგას. თუ კი ჩვენ ვარაუდობდით, რომ ომის გარეშე სცენარში, როდესაც ჩვენ მოლოდინებს ვიქნით, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ექსპორტის ზრდა, ეს იყო 11%. მაგრამ ახლა უკვე ახალი სცენარით ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 30%-მდე შემცირდება მინიმუმ ექსპორტი ჯამურად, ხოლო რუსეთში ექსპორტი სადღაც 30-დან 40%-მდე იქნება. გააჩნია, რა თქმა უნდა, რა სცენარით განვითარდება მოვლენები, ეს დიაპაზონი შეიძლება გაიზარდოს, ხო? აქ გამოწვევები, რასაც ეს სექტორი ხედავს, არის ერთი ის, რომ დამოკიდებულება არის მაღალი, მიუხედავად იმისა, რომ 2005 წლის ემბარგოს შემდეგ საქართველოს მოახერხა დივერსიფიკაცია, მაშინ თუ 80%-ით ვიყავით დამოკიდებული რუსეთის ბაზარზე. დღეს ეს დამოკიდებულება არის 56%, მაგრამ არ არის პატარა, ხო? ჯამში რუსეთსა და უკრაინაზე მოდის 66% შარშან მოდიოდა ღვინის ექსპორტის, რაც პირდაპირ მიუთითებს იმას, რომ გამოწვევა ცალსახა არის, დივერსიფიკაციის ამოცანა არ არის მოკლევადიანი ამოცანა და ალბათ როლი კომპანიების და ასევე სახელმწიფოსი არის ის, რომ დივერსიფიკაცია გახდეს შესაძლებელი და რისკიან ბაზრებზე დამოკიდებულება ზოგადად იყოს კარგად გააზრებული. და ამაზე საუბარი მიდიოდეს არა მხოლოდ კრიზისის დროს, არამედ კრიზისი უბრალოდ ძალიან კარგად და ნათლად ავლენს ამას. ტურიზმსაც შევეხები ორიოდე სიტყვით, ტურიზმში მოლოდინები წლევანდელი იყო საკმაოდ ძლიერი და იყო სადღაც 80 შემოსავლების თვალსაზრისით შევხედავთ, ჩვენ ველოდებოდით, რომ სადღაც 85%-ით უნდა აღდგენილიყო შემოსავლები. ტურიზმში ერთი გასათვალისწინებელი და ბატონმა ირაკლიმაც აღნიშნა არის ის, რომ შემოსავლების ნაწილში საკმაოდ დივერსიფიცირებული არის დღეს წყარო ქვეყნები და რუსეთი აღარ თამაშობს იმ ხელაროლს, რასაც თამაშობდა თუნდაც პანდემიამდე. თუმცა რუსეთი და უკრაინა ჯამში სადღაც 25% შეადგენდა შარშან ჩვენი შემოსავლების, ხო? თუ კი წელს ველოდებოდით 85%-იან აღდგენას, ამ უკვე ახალ რეალობაში უნდა ველოდეთ სადღაც 68%-იან აღდგენას, რაც შეიძლება ცოტა წინააღმდეგობრივი არის და რაღაც ვფიქრობთ, რომ რატომ არ არის უფრო მეტი შოკი, ხო? აქ გასათვალისწინებელი, ან პანდემიაზე უკეთესი სიტუაცია გვაქვს ჩვენ რეალურად, მოლოდინი გვაქვს უკეთესი სიტუაციის და რატომ? იმიტომ რომ ბაზრები სხვადასხვა ბაზრებზე სხვადასხვანაირი გავლენა აქვს ომს და შესაბამისად რიგი ბაზრები მეტად დაისტრესება, ხოლო რიგი ბაზრებზე ამას არ ექნება არსებითი გავლენა და ეს ის რომ საქართველოს წყარო ქვეყნები არის დივერსიფიცირებული, აქ საკმაოდ მნიშვნელოვან როლს თამაშობს. და ძალიან მოკლედ იმასაც ვიტყვი, რომ უძრავი ქონების ბაზარზე ომი, პანდემია, ეს ყველაფერი ახდენს გავლენას, ვთქვათ, ხედავთ, რომ ფასები იზრდება სამშენებლო მასალებზე, გარდა ამისა გარკვეული ეკონომიკური ზეწოლა, წნეხი, ინფლაცია თავის მხრივ მოთხოვნასაც ამცირებს, თუმცა აქ შემოდის კიდევ მიგრაციის ეფექტი, რომელიც დადებით როლსაც თამაშობს და უძრავი ქონების ბაზარზე შედარებით 2022 წელს
სტაბილურობას ვხედავთ და ომის გავლენა არ იქნება ისეთი მასშტაბური, როგორიც თქვა შეიძლებოდა ერთი შეხედვით მოგჩვენებოდა. ამით დავასრულებ. მადლობა. მადლობა ქალბატონო ირინა, ქალბატონ ევასაც მინდა იგივე კითხვით მიმართო. თქვენ და ქალბატონი ირინა დაახლოებით ჩვენც პრინციპში ერთი და იგივე სექტორს წარმოვადგენთ. თქვენ რას გაუსვამდით ხაზს, როგორც ძირითად ზეგავლენას, აი ამ ომისა და სანქციების? მოგესალმებით, მადლობა ისე სამღონისძიების ორგანიზებისთვის და რა თქმა უნდა პირველ რიგში უერთდები იმ სულისკვეთებას, რაც არის საქართველოში და მსოფლიოში უკრაინის მხარდასაჭერად და გვჯერა, რომ უკრაინა აუცილებლად გაიმარჯვებს ამ ომში. სანამ ამ ომის ზეგავლენებზე გადავალ, აი ეს საკითხები, რაც არის დღეს წამოწეული ეკონომიკურ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, უფრო ადრე დაიწყო პანდემიის პერიოდში, ხო? ძალიან ბევრი მსჯელობა მიმდინარეობდა იმასთან დაკავშირებით, პანდემიის გამო რომ შეიქმნა მიწოდების ჯაჭვების მოშლა, სხვადასხვა საქონლის დეფიციტი, თუ რა უნდა მომხდარიყო მსოფლიოში და ამ ომმა ეს ეკონომიკური უსაფრთხოების კრიზისი კიდევ ერთხელ გაამყარა. ანუ პანდემიის პერიოდში იყო ძალიან ბევრი მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეკონომიკები უფრო ავტონომიურები გახდებოდნენ, შეიძლებოდა მსოფლიო ეკონომიკური მოდელი ზოგადად და მოხდებოდა შემდგომი მიწოდების ჯაჭვების დივერსიფიცირება. ეხლა ამ ომმა ეს საკითხები კიდევ ერთხელ, ანუ როგორც აღნიშნე, წინ წამოწია და საინტერესო იყო ის, რომ ანუ გარდა ზოგადი მაკროპარამეტრების პროგნოზირებასთან დაკავშირებით შეკითხვები, ამ ომის დროს ბევრი კითხვა, მაგალითად ჩვენთან მიმართებაში ისმებოდა, თუ რა დამოკიდებულება გვაქვს რუსეთ-უკრაინაზე იმპორტის კუთხით, რაც იაროსლავას პრეზენტაციაში საკმაოდ ხაზგასმით იყო ნაჩვენები და ზოგადად რა დარტყმას უნდა ველოდოთ ამ მიმართულებით. ანუ ეს ალბათ იქიდან მომდინარეობდა, რომ რუსეთ-უკრაინის შემთხვევაში ძალიან ბევრი ანალიზი კეთდება და იწერება ზოგადად ამ ქვეყნების გავლენა არა მარტო ენერგომატარებლების ბაზარზე, არამედ სასუსტო ბაზრებზე. ეს ორი ქვეყანა არის მსოფლიო ექსპორტის მეოთხედი, აგრეთვე მნიშვნელოვანი წილი უკავიათ სიმინდის და საკვების ზეთის ექსპორტში და სასუქების და ამ ეტაპზე არსებობს გარკვეული მოლოდინები ნეგატიური, რომ თუ ეს ხნათვესის სეზონის შეფერხებებით წარიმართა, მომავალ წელსაც გაგრძელდება ხორბლის ფასების და რომელიც ეხლა უკვე არის 20 წლიან მაქსიმუმზე. აქედან გამომდინარე ალბათ ანუ მთავარი გამოწვევა, რაც არის საქართველოსთვის, ეს უკავშირდება საკვების ფასებს და რაც იყო ახლა წარმოდგენილი, საკვების იმპორტის კუთხით რუსეთზე გვაქვს ძალიან საკმაოდ დიდი დამოკიდებულება. ეს არის 94% ხორბლის რუსეთიდან შემოდის, 86% ზეთის იმპორტი რუსეთიდან გვაქვს და დაახლოებით 80% სიმინდის იმპორტიც არის რუსეთიდან. აი თვითონ ახლა პანდემია ყოველთ არ მიხსენებია დასაწყისში ჩვენ ასეთ სიტუაციაზე პირველი შეფასება გავაკეთეთ 2020 წელს, რა უნდა გააკეთოს ამ საქართველომ, რომ აი ესეთი მსგავსი კრიზისების პირობებში შეხვდეთ უფრო მომზადებული და უფრო დივერსიფიცირებული. და მაშინ თავარი ერთ-ერთი დასკვნა ჰქონდა, რომ სოფლის მეურნეობას უნდა მიექცეს ყურადღება და ის შესაძლებლობები, რაც არის ამ სექტორში, უნდა აითვისოს ქვეყანა. თან იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეული მიმართულებებში ჩვენ უკვე პროგრესი გვაქვს, ეს იქნება კვერცხი, ბოსტნეულის გარკვეული სახეობა და ასე შემდეგ. თუმცა აი ძალიან დაბალი თვითმზრუნველყოფა გვაქვს ხორბალში, სადაც 15%-ია და ასევე ზეთში, სადაც 1%-ია მხოლოდ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ უნდა გქონდეს რაღაც გრძელვადიანი სტრატეგია ამ მიმართულებით, რომ გავზარდოთ სასურსათო უსაფრთხოება, რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ. ეს უნდა იყოს, თქვათ, მაღალ ტექნოლოგიების გამოყენება, ის მწირი მიწის რესურსები, რაც გვაქვს, რომ ფთინათ იქნეს ათვისებული, თუ ეს მარაგების შექმნა, მიწოდების ჯაჭვების დივერსიფიცირება, ამის აუცილებლობას ცალსახად ვხედავთ. კიდევ დავამატებდი აი მაგალითად ენერგოუსაფრთხოებაზეც, რომელზეც ერთ-ერთი ქვაკუთხედია ქვეყნისთვის, აქაც
არის მთელი რიგი პრობლემები წლების განმავლობაში, ეს ეხება როგორც რეფორმების დაყენებას, ასევე ფესების მიმართულებით გარკვეულ შეფერხებებს საინვესტიციო პროექტებში, თუმცა ანუ ბოლო დროს არის განცხადებები, რომ ამ მიმართულებით გაიზრდება მუშაობა და ბოლო რაც მახსენდება აი ამ კრიზისის ფონზე რა მსჯელობაც იყო საზოგადოებაში კიდევ ეს ეხებოდა ხოლმე სამედიცინო სახარჯი მასალების კუთხით რაღაც ქვეყნის მზაობას და აქაც ალბათ ის პოტენციალი რაც არსებობს ქვეყანაში ამ დარგის განვითარების უნდა იქნას ათვისებული. ეს არის ძალიან მოკლედ, თუმცა აი საბოლოო შეჯამების სახით მინდა თქვა, რომ ზოგადად ეხა მაკროეკონომიკაზე ისეთი გავლენები, როგორც თქვა თქვა ერთი თვის წინ ისეთი შეფასებები, ამჟამად უფრო ოპტიმისტურად უყურებს და ბევრ მონაცემებში ჩანს, რომ საქართველოს ამ კრიზისს გაუმკლავდება და მოლოდინები გარკვეული მაკროპარამეტრების მიმართულებით პოზიტიურისკენ გვაქვს გადახედილი, თუმცა ინფლაცია როგორც აღნიშნეთ თავში ბევრი მთელი რიგი მიზეზების გამო დარჩება მთავარ გამოწვევად. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ევა და ბატონ ლევანს მინდა მიმართო შეკითხვით. თქვენი ასოციაციის წევრები არიან საქართველოში უმსხვილესი კერძო კომპანიები და მაინტერესებს როგორია თქვენი და თქვენი ასოციაციის წევრების მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რა გამოწვევები და შესაძლებლობები გამოიკვეთა ამ პერიოდში აი ამ ომისა და სანქციების ფონზე. მადლობა მოგესალმებით ყველას. მადლობა ორგანიზატორებს, პანელის მონაწილეებს. მე შევერთები იმ კონტექსტში გამოსვლის დასაწყისში, რაზეც ჩვენი კოლეგები საუბრობდნენ. მე მახსენდება 2009 წლის თებერვალი, როდესაც სენატორ მაკეინს შეხვდით ვაშინგტონში, მაშინ მან გაიმეორა თავის ცნობილი სიტყვები, რომ დღეს ყველანი ვართ ქართველები. მე აი ამ სიტყვების პერიფრაზს გავაკეთებ ცოტა განსხვავებულად. ჩემთვის ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს უკრაინაში იბრძვის, არის ქართველი. იმიტომ რომ ისინი იბრძვიან ჩვენი თავისუფლებისთვის, მათ შორის და ჩვენი მომავალი და ჩვენი შვილების კეთილდღეობისთვის. ამ კუთხით მე მგონი, რომ ეს უბედურება არა ვარ ძალიან ოპტიმისტური, რომ მალე მორჩება, თუმცა მე მგონია, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ყველანი ერთად გავიმარჯვებთ. რაც შეეხება იმ საკითხს, რომელიც თქვენ შეეხეთ, მე სამ ძირითად თემას გამოვყოფ და ასპექტს გამოვყოფ და ამ სამ ძირითად ასპექტზე მოვახდენ, ასე ვთქვათ, კონცენტრირებას. პირველი, აი ამ სკამში დაწერან ლექსო ალექსიშვილი, რომელიც საუბრობდა ყველაზე მთავარზე, რაც ბიზნესს ყოველთვის აწუხებს. ეს არის გაურკვევლობა, ბუნდოვანება და შესაბამისად როცა ჩვენ საუბრობთ იმ ინვესტიციებზე, რომელზეც აჩიკო გაჩილაძე საუბრობდა წინა პანელზე, ინვესტიცია თავისი არსით დაფუძნებულია ოპტიმიზმზე. ინვესტიცია არ არის ქვა აიღო და გადააგდო ზღვაში და არ ელოდო რა იქნება იქიდან, ასე ვთქვათ, უკუგება, ხო? ინვესტიცია არის ის, როდესაც შენ გარკვეულ თანხას რაღაცაში ჩადებ და ელოდები ამ უკუგებას, რაც უფრო ახლოს არის ეს უკუგება, მით უფრო საინტერესოა პროექტი. როცა არის განუზღვრელობა, იქ ოპტიმიზმზე ლაპარაკი ძალიან რთულია. და მე არ მეგულება ახლა ამ ოთახში, ამ დარბაზში, ამ აუდიტორიაში ადამიანები, რომლებსაც ვკითხო ახლა რომ აბაიწიან ხელი, ხვალ რო გქონეთ 10 მილიონი და რაღაც კონკრეტული პროექტი ჩადებთ თუ არა, შეიძლება ძალიან ბევრმა თავი შეიკავოს. სწორედ იმიტომ რომ არ არის გარკვეულობა. წეგან ევა საუბრობდა სხვადასხვა იმ პროექტებზე, რომელიც შეიძლება შეფერხებით წავიდეს და მათ შორის ენერგეტიკული პროექტები ახსენა და ეს გაურკვევლობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია მაღალი ინფლაცია და მიწოდების ჯაჭვის სრული მოშლა, რასაც ჩვენ ვაგვირდებით. როცა ჩვენ გვაქვს საუბარი გამოწვევებზე, რომ შევხედოთ და ვთქვათ, სამშენებლო კომპანიებს დღეს ეს გამოწვევები არ აქვთ, ალბათ შევცდებით და ვიტყვით. თუ ვიტყვით, რომ ენერგეტიკულ მიმართულებით პრობლემები არ აგვაქვს, ალბათ რატო მარტივი მიზეზი გამოიწვია, რომ მათ ღირებულება, დანახარჯი, ფიზიკური დანახარჯი 30%-მდე და მეტი გაეზარდა და თქვენ რო აიღოთ და ნახოთ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ვებგვერდზე მონაცემი, ესეთ მონაცემს აქვეყნებს ხოლმე, რომელიც რატომღაც კვლევითი ორგანიზაციები არ ადევნებენ თვალყურს, ეს არის სამშენებლო მასალების ინდექსი. სამშენებლო მასალების ინდექსი ბოლო 2 წელიწადში არის 38%-ით გაზრდილი. ეს არის ძალიან დრამატული, ასე ვთქვათ, ცვლილება, მაშინ როცა CPI-ი დაახლოებით 26% გაზრდილი, ეს თითქმის 2-ჯერ მეტია, ვიდრე
კლასიკური ასე ვთქვათ მოსამხმარებლო ფასების ინდექსი. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი დარტყმა და აჩიკო როცა საუბრობდა ინვესტორების მოზიდვაზე, ცხადია ჩვენ განსხვავებულად უნდა უყურებდეთ და სულ მცირე არ უნდა ვაფრთხობდეთ ინვესტორებს. ჩვენ გვაქვს მაგალითები, როცა გაიცნენ ინვესტორები, წავაგეთ არბიტრაჟი, მაშინ როცა აი წეგან საუბრობდით იმ პოტენციალზე გეოგრაფიულზე, ლოჯისტიკურ ასე თქვა ცენტრთან დაკავშირებით, ამ დროს ვახდენთ ინიციირებას წინაკვირაში პარლამენტში კანონპროექტის, რომელმაც შეიძლება პირდაპირ დაგვაჯახოს და დაგვაპირისპიროს სოფლიოში ნომერ პირველ გადამზიდავთან მაერსკთან და APM ტერმინალთან დაკავშირებით შეიძლება ახალი
ბევრ ქვეყანაში, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში პრიორიტეტული არის უკრაინელი ლტოლვილებისთვის, ასე ვთქვათ, სამუშაოზე უპირატესობის მინიჭება. ამიტომ ეს ზეგავლენას ახდენს ფულად გზავნილებზე. იყო იაროსლავას პრეზენტაციაში შესანიშნავი გრაფიკი მოყვანილი, რამდენად არის ჩვენი ეკონომიკა და კონკრეტული ოჯახები დამოკიდებული ფულად გზავნილებზე და დღეს მიუხედავად იმისა, რომ 2008 წლიდან მუდმივად მცირდება ფულადი გზავნილების წილი რუსეთიდან ჩვენს ეკონომიკაში, ნამდვილად შემცირდა, სადღაც დაახლოებით 60%-დან საშუალოდ 13%-მდე ამ ბოლო წლებში, მაგრამ ძალიან დიდი გავლენაა ბუნებრივი. ასევე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მიგრანტების შემოდინებამ საბინაო ბაზარზე და ვიტყოდი ეს არის როგორც ქირის ბაზარი, ასევე ასე ვთქვათ მშენებლობა და ზოგადად საცხოვრებლის ფასზე ქონდა მნიშვნელოვანი ზეგავლენა. ასევე დამეთანხმებით, რომ ბევრი ოჯახები განსაკუთრებით უკრაინიდან ბავშვებით გადმოდიან საქართველოს საცხოვრებლად და გარკვეული გამოწვევა შეიქმნა საქართველოს განათლების სექტორში და ეს არის ყველა ის გამოწვევები, რომელიც და ბევრი სხვა, რომელზეც გარკვეული პასუხები მზადყოფნა ზოგან უფრო სწრაფად, ასე ვთქვათ, სტრატეგიული მოქმედება და სხვა გამოწვევებზე უფრო გრძელვადიანი სტრატეგიული ხედვა არის საჭირო. ჩემი პირველი შეკითხვა იქნება ქალბატონ საბინთან, იმიტომ რომ გაერო ბუნებრივია ძალიან აქტიური ასე ვთქვათ, მოთამაშეა იმ საერთაშორისო დახმარების კუთხით და გაერო სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ნაწილები, რომლებიც საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც ეხმარებიან ლტოლვილებს ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ აქტიურად არიან ჩართული სხვადასხვა სოციალური პროცესების დახმარებაში. Sabine. Thank you very much, Tamar, and also thank you for the invitation to today. Let me at the outset also echo what everybody has already said. Our Secretary General has also repeatedly called for really ending this senseless war in Ukraine. We are very much also standing in solidarity with what is happening there and with the people specifically also in Ukraine. And thank you, Tamara, to have me in this panel to speak about the socio-economic part of it, because the United Nations is very much focused on the people and basically of what the impact is. You were mentioning we have a lot of new arrivals, not only from Ukraine here, but also from Russia and Belarus. I think the official numbers at the moment stand at 58,000, among them approximately 12,000 Ukrainians have come in after the invasion. And of course, it has also triggered the return, as you said, of Georgians who have been working in Ukraine or also in Russia or in Belarus before and come back. And very often the people come back to already quite a diverse area, mainly to urban areas here in Georgia, where there is already a very diverse area. So we need to ask ourselves, what do we actually know about those new arrivals? What do we know about them? And if we are honest, we know very little. We know that they are here already. They have arrived through different venues. And also we know that they have usually not planned very much coming here. So, and if they have planned, they had very little time in planning and coming here to Georgia. So basically this puts many of them also in potentially vulnerable positions, because maybe immediately or in the longer term, some of them might have family, some of them might have friends here in Georgia, others might not. So, these are the things that I think we need to really understand when we are thinking about the response, so that we are not building this on any bias or any sort of preconceptual ideas, but really find out about this. And of course, these large arrivals also have always an impact socioeconomically on the fabric of the society. So therefore, I think it was really very interesting to listen to all the macroeconomic and security discussions in the previous panels. But it is really important to look at what the people are bringing also here to Georgia, from their skill set, from their knowledge, sometimes the capital, also the networks that they bring, which can really be very beneficial also for Georgia's economy if there is the right opportunities provided.
I mean, even before the war, during the pandemic, we had the digital nomads where people were coming to Georgia and actually working from here on the digital side. So maybe we can also explore a bit how these digital nomads and others can be integrated more than just being parts of the local consumption here at the market, but what can they actually bring in terms of the entrepreneurship or other ways of productive involvements. Yaroslava was speaking about the ease of doing business, and I think, yes, very important, these high numbers. This has been a lot discussed, high numbers of businesses that have been registered here recently in Georgia by foreigners. Again, I think it's important if these are genuine businesses who actually comply with the sanctions, international sanctions, and also are really meant towards contributing to Georgia's economy. This can be a very big bonus and a very good, potentially good sign. It will be useful to really focus on the proper government oversight of all this business conduct, and also to enhance the government procurement standards and all these similar measures that we ensure there is transparency and accountability and managing the risks. The same goes also for the assumptions that guide often our perceptions of the skill level or the financial stability and the social support structures for the different newcomers. We see anecdotally that Georgia has always welcomed people at different skill sets, various occupations. Some of them are financially independent, no problem in the nearest months, but others might already need some support now. Many of them come with children, Tamara. You also said many of them are coming with children and their families. And this, I think, is also something to really factor in. And then maybe the next panelist will also speak to that. The same is true for Georgian returnees from the different countries. Some of them might even not go to the big cities, but might actually go to rural areas where we have less opportunities for jobs, also again, less opportunities for income generation. So I think this is really important to also factor in. The previous panelists have spoken a lot about the remittances. I think, you know, we don't need to repeat this part. That's definitely one of the things that we, in particular, as the United Nations look at, you know, that the poverty rates, we need to really see the poorest of the poor and how they are actually suffering from this cutting of the remittances now. This is, I think, is very important for everybody to factor in. Housing market was mentioned also by several people, in particular in cities. Again, it is very important to manage this because often now the new arrivals are taking some of the rental spaces of locals or of poorer foreigners, and this might also create some tensions if this is not managed in a good way. So the social changes, I think, is also one of the areas to not neglect, not only look at the economic part, but also how this changes the fabrics of societies. And therefore, we really believe it's now also a good time to look at how Georgia's society wants to be. What do we all together need to think needs to happen? How do we improve urban planning? How do we look at this housing, social housing? How do we make sure there are spaces in our cities where people can meet so that we don't have a segregation of specific ethnicities or richer people and poorer people? Urban transportation, there is a whole host of these topics that we really need to factor in, I think, and also work together on finding a good approach, language learning, education, of course. And then again, as you said, some of them have a different status, refugee status. We have here in Georgia the universal health care, which is great, that people can get access to their medical parts. But we see already that some of people in practice have problems if they have like non-communicable diseases or others to get actually this treatment. So I think this is also something we need to keep in mind. Sebastian has earlier said in the first panel that it's really important to look at the social, social protection and how we can make sure that everybody here in Georgia can benefit from that. So maybe by just finishing, I think it's really important when we are speaking about the resilience of countries that we do not only look at how do we manage the outside risks, but also really seeing from within. How do we alleviate poverty? How do we really reduce inequalities? How do we get rid of marginalization and the social polarization? Thank you. Thank you, Sabine.
I think the spectrum of issues and angles you presented once more speaks for the challenge that we are facing now. Many of these issues are not new, right? Whether it's poverty or urban planning or housing sector, social housing, that really definitely needs to be stepped up, transport, resilience, and this highlights that a country definitely needs a longer-term strategy than with emerging new risks and challenges can be adapted, and specific sectors and aspects of that strategy could be deep dived in. I think Ketevan will cover very much related issues, but before we move to you, Ketevan, I will switch back to Georgia now. მე მინდა კითხვა დაუსვა ბატონ გიორგის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის ყველაზე დიდი და ყველაზე უძველესი საგანმანათლებლო ინსტიტუტი საქართველოში. ბევრი სტუდენტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის უცხოელი, ყავთ სტუდენტები ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიებიდან, ასე რომ დამოკიდებულება, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ჯგუფის, სოციალური ჯგუფების წარმომადგენლების მიმართ ახალი არ არის თესეუსთვის და მინდა თქვენ დაგისვათ შეკითხვა, აი როგორ ხედავთ, ასე ვთქვათ, აი იმ გამოწვევებს, რომელიც დღევანდელ სიტუაციაში მიგრანტებთან მიმართებაში განსაკუთრებით დადგა საქართველოს საგანმანათლებლო სექტორში, როგორც უმაღლესი, ასევე საშუალო და დაწყებითი განათლების კუთხით და როგორ ვუმკლავდებით ამ გამოწვევებს. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. უპირველესად, რა თქმა უნდა, დავიწყებდი იმით, ვიცი, სკოლამ დაიწყო, ჩვენ უკრაინის გვერდზე ვართ და ძალიან საინტერესო ამბავი ხდება ზოგადად საქართველოში, იმიტომ რომ ყოველთვის გვავიწყდება ერთი მთავარი რამ, ჩვენ ეს ყველაფერი გადავიტანეთ და ვიცით რა მდგომარეობაშია ჩვენი უკრაინელი ძმები და დები. ზუსტად ვიცით რა ხდებოდა, ეს არ არის მარტო 2008 წელი, დიდი ხანი არის დაიწყო ეს პროცესები საქართველოში სამწუხაროდ და ამდენად გამოცდილება, რომელიც დაგროვდა ჩვენ ქვეყანაში, არის უნიკალური გამოცდილება. ეს არის იძულებით გადაადგილებულ პირებთან მუშაობა, ეს არის ჩემ შემთხვევაში ახლა სტუდენტებთან მუშაობა, რომლებიც არიან ოკუპირებული ტერიტორიებიდან და ზონებიდან. ეს არის ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია და უზიარებს ჩვენს კოლეგებს უკრაინაში. ჩვენ არა ვართ მარტო ამაში გასაკვირველია, ჩვენ მოქმედებთ როგორც დიდი ქსელი და ვართ ევროპის უნივერსიტეტთა ასოციაციის ძალიან აქტიური წევრები და ბევრი უნივერსიტეტი არის, რომელიც მუშაობს ესეთ სინქრონულად, ხვალაზღვა სხვათა შორის საქართველოს რექტორთა მოდმოქმედი კონფერენციის ხტომა, რომელიც ექსკლუზიურად ეძღვნება უკრაინის საკითხებს და იმას, თუ რა დახმარება შეუძლია ყველა უნივერსიტეტმა საქართველოში აღმოუჩინოს უკრაინას. ეს არის სტუდენტების მიღება და განთავსება უპირველესად, ეს დავიწყეთ. პირველი 6 სტუდენტი უკვე არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, 20 სტუდენტი ეგრეთ წოდებულ გზაში არის და ველოდებით და მივიღებთ. ეს არის პროგრამა Scholars at Risk, სადაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს პარტნიორებს და ჩვენს კოლეგებს სხვადასხვა ომით დაზიანებული უნივერსიტეტებიდან, რომ ჩამოვიდნენ და გააგრძელონ სწავლება აქედან და მათ ჩვეულებრივი ანაზღაურება მიეცემათ, როგორც ბევრ რამეს ვაკეთებთ ჩვენს პარტნიორებთან, ქსელებთან, იგივე აკადემია ევროპამ გამოყო ახლა სპეციალური გრანტი უკრაინელი სტუდენტებისთვის და პროფესორებისთვის, რომელსაც ადმინისტრირებას გაუწევს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და აქაც ვაპირებთ, რომ გავაძლიერებთ ეს კოორდინირებული მუშაობა. ბევრი საკითხებია, მათ შორის არის კონსალტინგის საკითხები, ჩვენი ფსიქოლოგიური სამსახურები არის ჩართულები, ფსიქოლოგთა ასოციაცია, რომელიც მუშაობს თავის პარტნიორებთან უკრაინაში. ეს არის ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავუზიაროთ და უზიარებთ და კარგად საკმაოდ აქტიურად არის ჩართული ძალიან ბევრი ფსიქოლოგი ჩვენს ქვეყანაში. ეს არის მუშაობა ბავშვებთან, სკოლებთან. პირველი იყო გრუშევსკის სახელობის სკოლა, 51 სკოლა, სადაც მოხერხდა უკრაინულ ენაზე გახსნა სკოლისა. ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტი. დღეს სხვათა შორის საათნახევარში მაქვს შეხვედრა ბავშვებთან, რომლებიც მოვლენ თესეულში და ვაჩვენებთ რა არის უნივერსიტეტიდან რაღაცნაირად. ეს არის ბევრი რამ რაც კეთდება, თუმცა კოორდინაცია უკეთესი არის, უკეთესი იყოს და იყოს ერთი საინფორმაციო ცენტრი, რომელიც კოორდინირებას მოახდენდა ყველაფრისა აი ამ ტურილებისთვის. მე ვეთანხმები ჩემს კოლეგა საბინას რაც თქვა, არავინ არ აპირებდა ამის გაკეთებას და ჩამოსვლას. ამდენად პირველივე არც უფიქრიათ ბევრ რამეზე და აქ არის საკითხები
ლაპარაკი, რომელიც დაკავშირებულია ადამიანის უფლებებთან, იზოლებით გადაადგილებულ პირების უფლებებთან, ტრაფიკინგის საკითხები არის ასევე ძალიან მძიმე. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც უნდა იყოს არსებობდეს, უნდა იყოს ხელმისაწვდომი, გამჭვირვალე და ადვილად მისაღწევი. უამრავი საკითხი არის, რომელიც უკავშირდება თქვათ იგივე ეს ეკონომიკური სიტუაცია ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს პრობლემა ძალიან რეალური გაზრდა ბინების ფასები, ქირაობის ფასები თბილისში. ეს იწვევს იმას, რომ ჩვენი სტუდენტები ხელავენ გასაგები მიზეზების გამო 2 მაისიდან ვიწყებთ ჩვეულებრივ სწავლებას უნივერსიტეტში და ბევრს უჭირს ბინის შოვნა თბილისში ამ პერიოდისათვის. ესეც პრობლემური საკითხი არის, იმიტომ ეს ფასების შესვლა უკვე მოქმედებს დიდ სოციალურ ფენებზე საქართველოში. აქაც არის მოსაძებნი რაღაც პასუხები და სამუშაო ამ მიმართულებით. ძალიან მჭიდროდ არის დაკავშირებული ყველა საკითხი, პოლიტიკა, ეკონომიკა და შემდეგ უკვე აკადემია, ჰუმანიტარული სფეროები. ეს ჯაჭვი გასაგები არის. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ხშირად ვლაპარაკობთ, მაგრამ არასდროს ეს თქო ყურადღება არ მიგვიქცევია. ძალიან ხშირად ჩემ კოლეგებს აქვს ველაპარაკები სხვადასხვა უკრაინული უნივერსიტეტებიდან, ხშირი არის ესეთი შიში. ძალიან ბევრი საშუალება გაჩნდა ბევრ ქვეყანაში, ბევრ უნივერსიტეტში. ამასთან ველაპარაკებოდი იაპონიისელს, ბევრ ჩემს პარტნიორებს და ყველა აპირებს, რომ დიდი რაოდენობით უკრაინელი ახალგაზრდები მიიღონ. ეს ხომ არ გამოიწვევს დაცლას უკრაინისა და რა ეშველება განათლების სისტემას შიგნით უკრაინაში, როდესაც დაიწყება აღდგენის პერიოდი. აი ეს არის ის საკითხები, რომელზეც ჩვენ ახლა კოლეგებთან ვსაუბრობთ, როგორ შეიძლება რომ აი ჩვენი ესე ვთქვათ ჰუმანიტარული დახმარებით არ დავაზიანოთ სიტუაცია შიგნით ქვეყანაში. ხშირ შემთხვევაში ეს ხდებოდა ხოლმე ბევრ ქვეყანაში, სხვათა შორის ან ჩვენი განვითარების პერიოდში და აი ეს არის საყურადღებო საკითხები, რაზეც არის საუბარი საჭირო და ძალიან სერიოზული საექსპერტო მუშაობა არის საჭირო იმისთვის, რომ არ დაზიანდეს ის სიტუაცია, რომელიც დღეს გვაქვს და უნდა გქონდეს უკრაინაში, როცა დაიწყება აღშენებლობა, დარწმუნებული ვარ, რომ ომი დამთავრდება, თუმცა არავინ არ იცის როდის დამთავრდება, ეს თემა არის და რა დაჯდება გასაგებია და გათვლები შეიძლება ეკონომიკური გაკეთდეს, მაგრამ შენობის აღდგენა არ არის მხოლოდ ინფრასტრუქტურა, არ არის მხოლოდ შენობა. ეს არის ხალხი, რომელიც უნდა იქ მუშაობდეს, რომელიც უნდა იყოს სკოლაში, რომელიც უნდა იყოს ბაღში, რომელიც უნდა იყოს უნივერსიტეტში. აი ეს არის საფიქრალი, როგორ შეიძლება რომ მინიმიზაცია მოხდეს ამ პროცესების, იმიტომ რომ ტოლვილების რაოდენობა არის არნახული და თამარს დავეთანხმები. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ესეთი გადაადგილება მასიურ ევროპაში არ მომხდარა და ამის მოსწორები ჩვენ არ ვართ. 4 მილიონს გაცდა უკვე რაოდენობა იძულებით გადაადგილებული პირებისა და ტოლვილებისა ამ ქვეყნიდან. აი ეს არის ის საკითხები, რაზეც საუბრობთ და მუშაობთ ჩვენს კოლეგებთან ერთად, რათა ერთიანი პოზიცია შევიმუშაოთ სხვადასხვა ფორმატში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. ერთ საკითხს მინდა გამოვეხმაურო, აი ეს brain drain ფაქტიურად რაც თქვენ ბრძანეთ, ხო? უკრაინელები და ჩვენც გვაქვს მათთან ურთიერთობა, ჩვენ აისეტი, ანუ ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნაწილია. ჩვენც გვაქვს ამ უკრაინელ პარტნიორებთან საუბრები და ისინი ყოველთვის უსვამენ ხაზს, მიუხედავად იმისა, რომ ისინი უკავშირდებიან მთელ მსოფლიოში უნივერსიტეტებს და შექმნეს ეს Global University of Ukraine, რომელთანაც ჩვენც მოვაწერთ ხელშეკრულებას მემორანდუმს ხელი და ყოველ წელს 4 უკრაინელ სტუდენტს უფასოდ მივიღებთ აისეტში სამაგისტრო პროგრამაზე. მიუხედავად ამისა, ჩვენი უკრაინელი პარტნიორები უსვამენ ხაზს იმას, რომ ეს ურთიერთობები უნდა მოხდეს ისე და თავიდანვე ჩაიდოს დარეგულირება იმისა, რომ უკრაინელი ახალგაზრდები კარგად განათლებულები საუკეთესო უნივერსიტეტებში და სკოლებში დაბრუნდნენ უკრაინაში, უკრაინის აყვავების. ასე რომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყველამ ამას შეუწყოს ხელი, არა მარტო მოვიზიდოთ უკრაინელები, არამედ ასე ვთქვათ დათვური სამსახური არ გაუწიოთ, მათ დავეხმაროთ მიიღონ კარგი განათლება და შემდეგ დაბრუნდნენ თავის ქვეყანაში. დიდი მადლობა ქეთევან, დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით, იმიტომ რომ care-მა ჩაატარა გამოკითხვა საკმაოდ ღრმა და ფართო იმ უკრაინელი ტოლვილების, რომელიც ჩვენ საქართველოში უკვე მივიღეთ და ალბათ კარგი იქნებოდა თქვენგან გავიგოთ ის, რა გამოიხატა როგორც ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები, ის პერსპექტივები, მაგალითად თქვათ, როგორ ხედავენ თვითონ ტოლვილები თავის თავს საქართველოში, როგორია მათი გეგმები დაბრუნება, თქვათ უფრო ხანგრძლივად
ზოგადად მოიაზრებენ თავიანთ მიგრაციას და ზოგადად რა საკითხები გამოკვეთეს როგორც ძირეული, ეს იქნება შრომითი ბაზრის, სოციალური თუ განათლება თუ სხვა სექტორები. მადლობა თამარ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი წინა გამოსვლელები საუბრობდნენ ზოგად მაკროეკონომიკურ კონტექსტზე. ქეას შეუძლია მოგიყვეთ ამბები უშუალოდ უკრაინელი ლტოლვილების და უკრაინის მოქალაქეების, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და ამ მაკროეკონომიკურ წნეხს საკუთარ თავზე განიცდიან. როგორც ახსენეთ, ქეამ ჩაატარა სწრაფი შეფასება უკრაინისგან დევნილი მოსახლეობის. ეს იყო ონლაინ კითხვარი და რამდენადაც მონაცემების სიმწირეა ზოგადად მთელს ქვეყანაში თუ სად არიან განთავსებული რომელ ქალაქებში და ასე შემდეგ და სახელმწიფოსაც არ აქვს სამწუხაროდ უნიფიცირებული მონაცემები უკრაინიდან დევნილ მოქალაქეებზე. ჩვენ გავაკეთეთ ეგრეთ წოდებული convenience შერჩევის პრინციპით და ონლაინ გამოკითხვა ჩავატარეთ, გარდა იმისა, რომ ხვდებით ხოლმე face to face და დამატებით კიდევ ინფორმაციას ვიღებთ ხარისხობრივი მონაცემების შესაგროვებლად. ამ გამოკითხვაში მონაწილეობა მიიღო 230 ოჯახმა და ძალიან მნიშვნელოვანი მიგნებები გვაქვს. 65% უზრუნველყოფილია საცხოვრებლით, მათ შორის უფასო საცხოვრებლით და მხოლოდ 29% იხდის გადასახადს, საკუთარი ხარჯით ფარავს საცხოვრებლის გადასახადს. რაც შეეხება იმას უკრაინელების გეგმებს, რა თქმა უნდა, იმდენად გაურკვეველია სიტუაცია, რომ პასუხებიც იქნება გაურკვეველი, თუმცა მნიშვნელოვანია ის, რომ 45% აცხადებს, რომ არ აპირებს საცხოვრებლის შეცვლას და 33% ამბობს, რომ არ აქვს ამ კითხვაზე პასუხი. რაც შეეხება დანარჩენს, მხოლოდ 4%-მა თქვა, რომ აპირებს საქართველოს დატოვებას. რა თქმა უნდა, ყველა პრიორიტეტული საკითხი უკავშირდება ეკონომიკურ საჭიროებებს და სამი მთავარი პრიორიტეტი, რაც გამოიკვეთა, ეს არის ფულადი სახსრები, ქეში ეგრეთ წოდებული, საკვებზე ხელმისაწვდომობა და მესამე არის დასაქმება. საცხოვრებელი არის მეოთხე ადგილზე, თუმცა არის მცირედი განსხვავება რეგიონებში განთავსებული უკრაინელებმა განაცხადეს, რომ მათთვის მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი არის საცხოვრებელი. მნიშვნელოვანი განსხვავებები გარდა ამისა არ გამოიკვეთა რეგიონსა და თბილისს შორის განთავსებულ უკრაინელებს შორის, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ თბილისში განთავსებული უკრაინელები უფრო მეტად უზრუნველყოფილები არიან საკვებით აი ამ გამოკითხვის მიხედვით. მე ვფიქრობ, რომ ასევე ამ გამოკითხვაში გამოიკვეთა ის, რომ ძალიან დიდი რისკი არის ის, რომ საკვებით უსაფრთხოება არ არის უზრუნველყოფილი ამ უკრაინელებისთვის. 40% უკრაინელების ამბობს, რომ არ აქვთ ხელმისაწვდომობა ძირითადი მოხმარების პროდუქტებზე, მათ შორის არის საკვები, ჰიგიენური პროდუქტები და ტანსაცმელი. და მხოლოდ 40% აცხადებს, რომ ამ ძირითადი მოხმარების პროდუქტების დამატებით კიდე შეუძლია გარკვეული პროდუქტების შეძენა. ძალიან მნიშვნელოვანია ასე ის, რომ 47% საკვების მხრივ ეყრდნობა მეგობრების და ნათესავების შემოწირულობებს. თითქმის ნახევარი უკრაინელების, ვინც არიან ახლა საქართველოში, ფაქტიურად სხვებზე არიან დამოკიდებული. და 66% აცხადებს, რომ მათ უწევთ არასასურველი საკვების მიღება, ნაკლებად ძვირად ღირებული საკვების მიღება იმისთვის, რომ შეამცირონ საკუთარი ხარჯები. და რა თქმა უნდა, პრიორიტეტია ასევე ინფორმაციის მიღება, განსაკუთრებით ინფორმაცია ჯანდაცვის სერვისებზე და განათლების სერვისებზე. ეს არის ძირითადად რაოდენობრივი კვლევის შედეგები, თუმცა როგორც გითხარით, ჩვენ გვაქვს ყოველდღიური შეხება, ყოველდღიური გამოკითხვა გვაქვს, როგორც სატელეფონო, ასევე პირისპირ შეხვედრები გვაქვს და საჭიროებები არის უამრავი. ისტორიები არის უმძიმესი. ჩვენი პროექტის თავში მათ შორის არიან უკრაინის მოქალაქეებიც, რომლებიც საკუთარ ენაზე ესაუბრებიან უკრაინის მოქალაქეებს, რომ უკეთესად გავიგოთ მათი საჭიროებები და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად სწრაფად უპასუხოთ მათ საჭიროებებს. მათ შორის ხვდებით ოჯახებს, რომლებიც მარიუპოლიდან არიან ჩამოსული და ესეც ჩვენთვის ერთგვარად არც ველოდით, ძირითადი შემოსვლელები იყვნენ აეროპორტიდან, პოლონეთიდან, ქუთაისში და ბათუმში ჩამოდიოდნენ, თუმცა უკვე
ხედავთ რომ გაიზარდა ნაკადი უკვე ჩრდილოეთიდან მარიუპოლიდან ევაკუირებული ოჯახების მათი საჭიროებები არის სრულიად განსხვავებული და ასევე განსხვავებული საჭიროებები აქვს თუნდაც საქართველოს მოქალაქეების რომლებიც ცხოვრობდნენ უკრაინაში ასევე გვაქვს გარკვეული кейსები როდესაც ეთნიკურად აფხაზებიც დაბრუნდნენ საქართველოში ზუგდიდში არიან და ასე შემდეგ ეს ციფრები რა თქმა უნდა ვერ ასახავს იმ უამრავ სხვადასხვაგვარ საჭიროებებს რაც აი უკრაინიდან დევნილ მოსახლეობას უდგას დღეს საქართველოში დიდი მადლობა პანელის მონაწილეებს და დიდი მადლობა ყველა მონაწილეს ვინც ბოლომდე დარჩით ჩვენთან ალბათ აი ეს ბოლო ასე ვთქვათ რიპორტი CARES მიერ ჩატარებული გამოკითხვის კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმას რომ ჩვენ არ უნდა დავიღალოთ იმ დახმარებას გაწევით, რომელიც დღეს უკრაინას ჭირდება. ჭირდება იქ უკრაინაში და ჭირდება აქ საქართველოში და ჩვენ უნდა ვიყოთ მობილიზებულები მიუხედავად იმისა, რომ ეს ომი შეიძლება მალე დამთავრდეს ან ძალიან ხანგრძლივად გაგრძელდეს, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ალბათ ყველა, როდესაც ვამბობ we stand with Ukraine, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამით არ უნდა დავიღალოთ, იმიტომ რომ გაცლებით უფრო დამღლელი და გაუსაძლისი ეს პროცესი არის იმ უკრაინელებისთვის, რომლებიც პირადად გადიან ამ ურთულეს ომს და თავის ოჯახებზე და თავის თავზე გრძნობენ ამ კატასტროფულ გასაჭირს. ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ ყველამ ერთად გავაგრძელოთ უკრაინის მხარდაჭერა, ეს იქნება ფულადი შემოწირულობებით, ეს იქნება დახმარებებით უკრაინაში მცხოვრები თუ აქ გადმოსახლებული ლტოლვილი ოჯახებისადმი და ასევე, ასე ვთქვათ, ჩვენი მუშაობით იმ ფუნქციებით, რომელსაც თითოეული ჩვენი ორგანიზაცია ატარებს, ეს იქნება ბუნებრივია უცხოური ორგანიზაციები თუ ჩვენ დაგვარი ქართული არასამთავრობოები, think tank-ები, საჯარო სექტორი და როგორც ერთ-ერთმა მონაწილემ ძალიან კარგად თქვა, შესაძლებლობა შეიძლება უდრიდეს საფრთხეს, იმიტომ რომ ეს იყოს გარკვეული ცდუნებები და ჩვენ ყველანაირად უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი ბიზნესები, ჩვენი ასე ვთქვათ წარმომადგენლები ყველა სექტორში უნდა გაუძლოთ ამ ცდუნებას, რათა ჩვენი ქვეყანა, არა მარტო უკრაინის დახმარება, არამედ ჩვენი ქვეყანა სამშვიდობოს გავიდეს და დღეს ასე ვთქვათ განახორციელოს ის უნიკალური შესაძლებლობები, რომლებიც მის წინაშე დგას, ეს არის ევროპული დღის წესრიგი, ეს არის ქვეყნის განვითარება, მისი გრძელვადიანი განვითარების მხედვით და რა თქმა უნდა, გათვალისწინება სამეზობლოში არსებული პრიორიტეტების და გეოპოლიტიკური პრიორიტეტების. დიდი მადლობა ყველას გთხოვთ, ასე ვთქვათ, ეხლა შეგვიძლია ვისაუბროთ და ყავასთან ერთად გარკვეული სოციალიზაცია მოვახდინოთ.